ჩვენი დღევანდელი სტუმარია ძალიან საინტერესო პიროვნება, ბატონი ჰამლეთ ჯიბაშვილი, რომელიც სხვადასხვა დროს საინტერესო ცხოვრებაა გავლილი. სხვადასხვა დროს იყო საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის საბჭოთა მმართველი, დღევანდელი ტერმინოლოგიით აპარატის უფროსი და სერიოზული პოსტია, ყველა ვიცით. მერე იყო დეპუტატი, საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობდა დიდი ხნის განმავლობაში და ძალიან საინტერესო ცხოვრებისეული გამოცდილება. და იმ პერიოდისთვის, რომელსაც ჩვენ ეხლა ვიხილავთ, ეს არის საქართველოს პირველი პარლამენტის, ასე ვთქვათ, ისტორია, ძალიან ერთ-ერთი ისეთი წამყვარი ფიგურა ვრცელდებოდით ბატონ ჰამლეთ, ამიტომ შეგაწუხეთ. და ჩვენ გვინდა ვისაუბროთ აი იმ საქართველოს პირველი უზენაესი საბჭოთა ერქვა, უმაღლესი საბჭოთა დაერქვა, ისე ითვლებოდა, რომ საბჭოთა ტერმინი იყო. და თქვენ სწორედ აღმოჩნდით, მეგონი, ყველაზე გამოცდილი და უნდა მოგახსენოთ, რომ ყველა ჩვენს პოტენციურ, ასე ვთქვათ, იმ პიროვნებებს, რომლებსაც ვიდა, რომ ისინი ანალოგიური ინტერვიუ ჩავატაროთ, პრაქტიკულად ყველა პირველში თქვენ დაგასახელოთ და ყველაზე უფრო კარგად თქვენი ცოდვით აი ამ საქმიანობასთან დაკავშირებული საკითხები. ბატონო ჰამლეთ, ჩვენ გვაინტერესებს, როგორ დაიწყო ახალ არჩეულმა უზენაესმა საბჭომ მუშაობა, იმიტომ რომ გამოცდილება არ იყო, თქვათ, არანაირი, თქვათ, ხის წესი იგი როგორ მტკიცდებოდა და ასე შემდეგ, ყველაფერ ამასთან. მაგრამ სანამ ჩვენ აი ამ საკითხებზე გადავართ, ერთადერთი გვინდა, რომ აი ძალიან მოკლედ ის როგორც გახსოვთ და რაც გახსოვთ, აი რამ პოლიტიკური ვითარება იყო საქართველოში აი ამ პერესტროიკას რაც მოყვა. ეს არის 80-იანი წლების ბოლო, 90-იანი წლის დასაწყისი. აი ძალიან მოკლედ მე გვინდა ვისაუბროთ არჩევნებზე, როგორც ჩატარდა, ჩვენ გადაიდო და ესეც მინდა ერთ-ერთი ჩვენი შეკითხვა იქნება, გასათხოვებლად ჩატარებული პირველი ოქტომბერზე შემოდგომაზე გადაიტანეს. აი დავიწყოთ ამით, აი თქვენ როგორ გახსოვთ და რა შეგვიძლია ვფიქრეთ, რა თქმა უნდა 9 აპრილის ის ტრაგედიაც, რა თქმა უნდა, შედის, რომ ძალიან სერიოზული გავლენა მოახდინა ყველაფერს. ამაზე ვისაუბროთ. მე მოვიდა ახალი ეს არჩევნები და სულაც შეიცვალა საქართველოში ვითარება. აი ბატონო ჰამლეთ, დავიწყოთ ამით, აი როგორ შეაფასებდით იმ მოვლენებს, რომელიც წინ უძღოდა ამ არჩევნებს, რა თქმა უნდა 9 აპრილის ცნობილი მოვლენების? ჩვენ აქ სწორად ახსენებთ 9 აპრილი, მაგრამ 9 აპრილამდე დაიწყო უკვე აი ის თამაში, თუ შეიძლება ასე ითქვას, მე ამას თამაშს დავარქვევდი, პოლიტიკური თამაში, რომელიც წამოიწყეს მოსკოვში. წამოიწყო გორბაჩოვმა, ახალმა, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის ცენტრალური კომიტეტის გენერალურმა მდივანმა და დაერქვა ამას პერესტროიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გლასნოსტი და ასე შემდეგ. ესე იგი, მოხდა ის, რაც მოხდა 9 აპრილთან დაკავშირებით. და უბრალოდ როგორც დღევანდელი სპეციალისტები ამბობენ და ამ საქმეში საკმაოდ ჩახედული რუსი პოლიტოლოგები, ეს ყველაფერი იყო დადგმული სპექტაკლი გორბაჩოვის მიერ, მათ შორის თუნდაც აი ეს 9 აპრილი. მართალია, იქ ხალხი არ უნდა დაზიანებული იყო, არ უნდა დაშავებული იყო და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადი აქცენტი გადატანილი იყო სამხედროებზე, ვინაიდან გორბაჩოვი თვლიდა, რომ მის ძალაუფლებას ძველი კომუნისტები, პოლიტბიუროს წევრები და განსაკუთრებით სამხედროები უშლიდნენ ხელს. ამიტომ საჭირო იყო მათი დისკრედიტაცია და გაშავება. ამიტომ თბილისის, ბალტიისპირეთის მოვლენები, ეს იყო სწორედ მისწრება იმისთვის, რომ გორბაჩოვს ძალიან სერიოზული დარტყმა მიეღენებინა ამ სამხედროებისათვის. და ასეც მოხდა, როგორც კი ჩაიარა თბილისის ამბავმა, როდიონოვი გააშავეს, მაშინ ამიერკავკასიის
მთავარსარდალი გახდა და ასე შემდეგ და მას აკიდეს მთელი ეს ტვირთი უკვეყრილობაზე, საკავშირო ყრილობაზე. მაგრამ საქმე ისაა, რომ ამ ამბავს შეეწირა 500-ზე მეტი გენერალი. 500-ზე მეტი გენერალი. ესე იგი, აქ სიტუაცია იყო ასეთი, საკმაოდ დაძაბული. იმავდროულად იმედის მომცემი და რაღაც იმედის ნაპერწკალი ტრიალებს და მიუხედავად იმისა, რომ 9 აპრილმა საკმაოდ მძიმე ჩაიარა ჩვენ საზოგადოებაში, გააჩინა დიდი სიზულვილი რუსეთის მიმართ და არა მარტო რუსეთის ხელისუფლების და არა მარტო კომუნისტების, არამედ სამწუხაროდ რუსი ხალხის წინააღმდეგ. ეს ამას ეს იგრძნობოდა თითქმის ყოველ ნამისე. ამიტომ როდესაც ლაპარაკი იყო არჩევნებთან დაკავშირებით, აქ უკვე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მაშინდელი კომუნისტური ტელევიზია და მედია საერთოდ ქოხოლას აყრი და ოპოზიციას, გამსახურდიას, ჭანტურიას, ყველა მათ, ვინც მონაწილეობას ღებულობდა ასე ვთქვათ ეროვნულ მოძრაობაში, განსაკუთრებით კოსტავას, მიუხედავად ამისა, ვერაფრით ვერ შეირყა ცუდისკენ ხალხის დამოკიდებულება ამათთანი, მათთანი. მე მხედველობაში მაქვს ეროვნული მოძრაობისა. ესე იგი, გახსოვთ ალბათ, რომ ამ 9 აპრილის შემდეგ საკმაოდ ესენი ყველანი დაკავებულები იყვნენ, დაიკითხნენ და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ისინი გამოვიდნენ და აღწიეს თავი ამ, იმიტომ რომ სხვა სიტუაცია იყო უკვე შექმნილი ქვეყანაში და ამდენად ესე იგი დაიწყო ახალი ძალით ამ ეროვნული მოძრაობის რეანიმაცია. ეხლა თვითონ ეროვნულ მოძრაობაში იყო დაპირისპირებული მხარე უდავოდ. მოხდა შეკავშირება მრგვალი მაგიდის და ამ მრგვალ მაგიდაში რამდენიმე პარტია შედიოდა და დაიწყო სერიოზული მუშაობა უპირველეს ყოვლისა საარჩევნო კანონზე. ქვეყნის პირველი ხელმძღვანელი გახდათ გივი გუმბარიძე, რომელმაც საზოგადოებას შესავაზა ორი პროექტი. ჯერ იყო ერთი პროექტი, უნდა ყოფილიყო ოპოზიციის მხრიდან, მეორე პროექტი უნდა დაედო პარტიას, ანუ ცენტრალურ კომიტეტს, მაგრამ გუმბარიძემ გადაწყვიტა, რომ ერთიც ყოფილიყო და ამიტომ გამოვიდა ასეთი ორი პროექტი იყო საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტიდან, ერთი პროექტი გახდათ გამსახურდიას მიერ შემუშავებული. ესე იგი, უკვე ამის განხილვა, რომელიც მიმდინარეობდა ჩვენ შენობაში, ანუ დღევანდელ პარლამენტის შენობაში, ეხლა ამას უნდა მოყოლოდა უკვე აი ამ პროექტის კანონად ქცევა და ეს უნდა მიეღო, ცხადია, კანონად უნდა გადაიქცია უზენაესი საბჭოს პარლამენტს, ანუ უზენაეს საბჭოს. უმაღლეს საბჭოს. ესე იგი, უმაღლესი საბჭო იყო მოგესენებად დაკომპლექტებული 440 დეპუტატით. ესენი იყვნენ ჩვეულებრივად კომუნისტური მართველობის მართველობიდან დაწყებული, ზოგი ასე ვთქვათ სხვადასხვა დარგის სპეციალისტი, პარტიული მუშაკები, საზოგადოებრივობის წარმომადგენლები, დაცული იყო სისტემა, ქალი ამდენი, კაცი ამდენი, ახალგაზრდა ამდენი და ასე შემდეგ. ესე იგი, დაიწყო განხილვა ამ პროექტების. ეს არის მრავალპარტიულ სისტემაზე გადასვლა. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საბჭოთა კავშირში ხდება მრავალპარტიული არჩევნები. მანამდე თქვენ აქ ახსენეთ, მანამდე იყო ასეთი მცდელობა და ეს გუმბარიძის ინიციატივა იყო, რომ ეს არჩევნები, რომელიც მოგვიანებით გამართა, ეს არჩევნები გამართულიყო გაზაფხულზე. და იქაც კი იყო ნოვაცია. წინათ კომუნისტების დროს წარდგენილი იყო თითო-თითო კანდიდატი. ამ არჩევნების დროს, რომელიც გუმბარიძემ დანიშნა მარტში, იქ უკვე თითო ადგილზე უნდა ყოფილიყო კონკურენცია. ორი, სამი, ეს უდაოდ აი ასეთ საზოგადოებაში უდაოდ პროგრესულად მოიაზრებოდა და ასე შემდეგ. შემდეგ მოხდა ის, რომ არ გაიზიარა ეს მოსკოვმა, განა იმიტომ, რომ ერთ ადგილას სამი კანდიდატი და ან ორი კანდიდატი უნდა ყოფილიყო. საერთოდ ამ არჩევნების ჩატარება მიიჩნია მოსკოვმა ნაადრევად და რეკომენდაცია მისცა საქართველოს, რომ ეს ჩატარებულიყო შემოდგომაზე.
და აი შემოდგომამდე კი უნდა მომზადებულიყო ამას კიდევ ასე ვთქვათ დაბეჯითებით მხარი დაუჭირა ოპოზიციამ გამსახურდიან და ასე შემდეგ მათ თქვეს რომ ჩვენ მზად არ ვართ ამიტომ მარტში ჩვენ ვერ მივიღებთ მონაწილეობას და ამან ძირითადად ამ ორმა კომპონენტმა გამოიწვია ის რომ არჩევნები იქნა გადადებული. მანამდე კი დაიწყო ის რაც მე მოგახსენეთ განხილვა საარჩევნო კანონის. სამი კანონ პროექტი, ორი ცენტრალური კომიტეტის, ერთი ასე ვთქვათ გამსახურდიების. ცენტრალური კომიტეტი ორი რატო იყო? განსხვავებული იყო ნიუანსებში, თუმცა თუ ერთს არ მიიღებდნენ, მაშინ მეორე რო ყოფილიყო და არ ყოფილიყო ვთქვათ, არ გასულიყო გამსახურდიას. იყო ასეთი ეს შიდა ბრძოლებია თუ შეიძლება ასე ვთქვას. რა მოხდა ფაქტიურად? მოხდა ის, რომ განხილვის დროს ეს ერთი პროექტი გადადეს გვერდზე, ცეკას პროექტი, დატოვეს ორი პროექტი. ერთი გამსახურდიას, მეორე ისევ ცეკას. თვითონ განხილვა რა ვითარებაში ხდებოდა? ესე იგი, მთელი დღის განმავლობაში მიდიოდა პუნქტების მიხედვით აი ამ დოკუმენტის განხილვა, პროექტის განხილვა. მთელი შენობა შემორტყმული იყო რკალით ზვიადის მომხრეების მიერ და არა მარტო ზვიადის მომხრეების, მთელი ხალხი გამოსული იყო და ალყაში იყო მოქცეული მთელი შენობა. და საბოლოო ჯამში ძალიან გვიან ღამე მიიღო გადაწყვეტილება უმაღლესმა საბჭომ და მან ასე ვთქვათ პრიორიტეტი მიანიჭა გამსახურდიას საარჩევნო კანონს პროექტს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, იყო თუ არა ეს ზეწოლა, მე შემიძლია ვთქვა, რომ რა შეიძლება დავარქვათ იმას, როდესაც ხალხით შემორტყმულ ასე ვთქვათ შენობაში მიმდინარეობს პროექტის განხილვა და გარედან ესმის ამ ხალხს, დეპუტატებს, რომ დედას გიტირებთ, თუ ამას არ მიიღებთ, არის თუ არა ეს ზეწოლა? უდაოდ არის. სხვანაირად ამის გაგება არ შეიძლება. Ну, ასე იყო თუ ისე იყო, ეს კანონი იქნება. აი, ინტელექტუალური ელიტა, ესე დავარქვათ. რა როლს თამაშობდა? ინტელექტუალური ელიტა მან 99 წლის აპრილიდან დაწყებული ითამაშა ძალიან ორ ჭოფული და მე ვიტყოდი ორ პირული როლი. ხან აქეთ იყო, ხან იქით იყო. გამოდიოდნენ, მოუწოდებდნენ, ასე ვთქვათ, 9 აპრილის უბრალოდ იქო მიტინგებიც იმართებოდა მერე. ძალიან ისეთი მასობრივი მიტინგები და რაღაც მანამდე 9 აპრილამდე, მერეც 9 აპრილის შემდეგ მოწოდებები იყო ასეთი მამაშვილური დარიგება, შეხვედრები მათთან და ასე შემდეგ. პარალელურად მიმდინარეობდა შეხვედრები უკვე პარტიული ელიტის და სამეურნეო მუშაკების ცენტრალური კომიტეტის დარბაზში. იქაც ყველა, ასე ვთქვათ, ეხუტებოდა ეს 9 აპრილამდე, ეხუტებოდა პატიაშვილს. მაგრამ შემდეგ ხდებოდა ის, რომ აქედან გამოსული მიდიოდნენ გამსახურდიასთან. ეს ჩვეულებრივი ტრადიციული, ასე ვთქვათ, ქართული, ანუ ძალიან გამოცოცხლა საზოგადოება. საზოგადოება გამოცოცხლდა და გამოცოცხლდა ორპირობა, რაც მთავარია, და გამოცოცხლდა უპრინციპობა და არა საკუთარი პოზიციების დაცვა. ეხლა მე არავითარი წინააღმდეგი არ ვარ, არც გამსახურდიას, არც კომუნისტების, მე ვლაპარაკობ იმას, რაც მე ჩემ თვალს ვიყნანა. და უნდა გითხრათ, რომ ამან დატოვა ჩემზე წარუშლელი ნეგატიური შთაბეჭდილება. არ შეიძლება კაცი ყოველ საათში 3-3 ჯერ მაინც იყიდებოდეს. ხან აქეთ, ხან იქით და საბოლოო ჯამში ამან მიიყვანა აი ასეთ აბურდულ სიტუაციამდე ქვეყანა. ეხლა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ის კანონი, ეს კანონ პროექტი გამსახურდიას უკვე მიღებული იქნა, მიიღო უმაღლესმა საბჭომ და რახან უმაღლესმა საბჭომ მიიღო ეს კანონი, ყველამ ამოისუნთქა, უპირველეს ყოვლისა გამსახურდიას მომხრეებმა, საზოგადოების დიდმა ნაწილმა, მათ შორის ინტელიგენციამაც, და ჩათვალეს, რომ ეს არის დიდი ხსნა, იმიტომ რომ მოდის თავისუფლება, ეროვნული ხელისუფლება და ასე შემდეგ. ესე იგი, მე ვერ გეტყვით ახლა ერთი წუთით ვინმეს
სერიოზულად რომ ეფიქრა და მაინც საბღაც ტვინში გაევლო რა შეიძლება მოყолоდა ამას გადადგამდენ კი ამ ნაბიჯს მე მგონი იმდენად დაბრმავებული იყო საზოგადოება განსაკუთრებით აი ამ 9 აპრილის მოვლენები და რაღაცა ყველაფერზე მიდიოდნენ თავი იყო რომ კომუნიზმის უღელი მოეხსნათ რომ ყოფილიყო ქვეყნის დამოუკიდებლობა შეგიძლია არ შეგიძლია როგორ შეგიძლია რას გააკეთებ ამ ინტელიგენციის მხრიდან ისმოდა ძალიან პრიმიტიული განცხადებები თქვა და აი ასეთი რომ რა გვინდა ჩვენ ეს მე გეუბნებით არა ესე ქუჩაში მოაროს არამედ რეზო ჩხეიძის თაბრიკო ჩხეიძის ბევრი ასე ვთქვათ ისეთი ადამიანები რომელსაც ჭუა უნდა მოეკითხებოდეს ხო ნათქვამი რომ ჩვენ ბორჯომიდან ზვირიჭენ თავს ან და ვთქვა ჩვენ გვაქვს ჩაი ჩვენ გვაქვს კურორტები ახლა ამ კურორტების ფული რო შემოდის ეს ყველაფერი რუსეთში მიდის ჩვენ აფერი არ რჩება და რაღაც აი ასეთია ბატონო ესე იგი ერთ დასუსტება მინდა იმ დოქტრინთან საინტერესო რამ ახსენეთ ჩვენი საუბრის დასაწყისში ბრძოლის სამ ჩატერა დაიწყებოდა ესეთი ვარყოფითი დამოკიდებულება აი და საინტერესო თქვენი მოსაზრება ეს ხო რაღაცა განპირობებული იყო აი 9 აპრილის ამბებით და იქ ძალოვან ზურგზე განსაკუთრებით სამხედროების ძალიან დიდი დისკრედიტაცია მოხდა. იქ კიდევ ერთხელ ეს თქვა აი რაც დაიწყო მოსკოვში, აი პერესტროიკით, გლასნოსტით, ну გასაგები ეს რომ გარბაჩოვს იმის სულასო და ჩემი აზრით საბჭოთა კავშირის დაშლა მას უნდა გამოიწოცხლებინა და ტრებიზან გათავისუფლებულიყო და შემდეგ იქნება ეს კიდევ ერთხელ. ისიც რა შეიძლება საქმე. ეხლა არის ასეთი ორი მოსაზრება. ერთი რომ გორბაჩოვს ეს არ უნდა და რაც ჩვენ ბრძანეთ და ამ გლასნოსტის და პერესტროიკის შემოღების შედეგად მას დაეშალა ქვეყანა. დაეშალა, ხელში შემოეჭრა, თუ შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ არის მეორე ვარიანტიც, რომ ის უბრალოდ ითვალისწინებდა ამერიკულ კარნახს ეს არ იყო ზემოფენებში ეს მიდიოდა გარკვეულ წრეებში რომელიც შემდეგ გადაეცემოდა ამერიკის პრეზიდენტს მას სისტემატური შეხვედრები ჰქონდა და ნელ-ნელა ხდებოდა ასე ვთქვათ გორბაჩოვის გადაბირება თავიდან ბოლომდე ესე იგი მას უნდა დაეშალა საბჭოთა კავშირი რომ უნდა სწორედ ისიყო რომ ამ შემთხვევაში მას ხელს უშლიდა სამხედრო ძალა ხელს უშლიდა პარტიული ძველი კანონმდებლობა. პარტიული ნომენკლატურა, ამიტომ სასწრაფო საჭირო იყო ამ სამხედროთა დისკრედიტაცია, მოშორება თავიდან და 500-ზე მეტი კიდევ ერთხელ ამ გენერალი იქნა მოშორებული, ასევე პარტიული ნომენკლატურაც ყველას ვერ მოიშორებდი, მაგრამ ის ვინც ძლიერი იყო, იმის ჩამოშორება მოხდა და ამით მან გაიმტკიცა გარკვეულ ეტაპზე თავისი ასე ვთქვათ არსებობა ბატონო ხელისუფლების ინტერესი აი სწორედ ეს მინდა ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ გითხოთ მაგრამ საბჭოთა კავშირი საკმაოდ ძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში იყო თქვენ არ ფიქრობთ რომ გარბაჩოვს შესაძლებელია ჰქონდა ელემენტარული სურვილი რომ აი ეს ზედმეტი დიქტატურა პარტიული შეესუსტებინა რომ ეკონომიკურ რაღაცა ფერზე წარმოიქმნებინა აბრო თამაში ესე იგი გორბაჩოვი გახლავთ მანამდე რიგითი დარგობრივი ცენტრალური კომიტეტის დივანი და ხოლო მანამდე იყო სტავროპოლში ხო ესე იგი გორბაჩოვი მიუხედავად იმისა რომ მას დამთავრებული ჰქონდა მოსკოვის ლომონოსოვის სახელობის უნივერსიტეტი და სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ საქართველოს ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ჩიკვაიძესთან ერთად სწავლობდა და ჩიკვაიძეს არაერთხელ მოუყოლია მის შესახებ იმიტომ რომ კარგ ურთიერთობაში იყო ჩიკვაიძეს უთქვია რომ კი ეს იყო მაგრამ იყო პროვინცია უაღრესად ღრმა პროვინცია ესე იგი პროვინციელი მაინც პროვინციელი გინდა კრემლში დასვიდა გინდა სადაც არ უნდა დასვა ხო ცოლი ცოტა სვანაირი რაისა მაქსიმოვნა მაგრამ საქმე ისაა რომ ამ პროვინციელობამ იმოქმედა მას ვერ გაკაჩა ესე იგი ვერ აიღო თავის თავზე აი ის ტვირთი რომელიც უნდა ეტვირთა პირველ პირს ანუ შედეგები ვერ განსაზღვრა ვერ შედეგები განსაზღვრა ვერც მომავალი განსაზღვრა ვერც ვერაფერი ეხლა
თქვენ რომ ამბობთ რომ აი საბჭოთა კავშირის ეკონომიკა არისო ასე ტრაგიკულად საქმე საბჭოთა კავშირი შეიძლება აეღო გარკვეული სახის ვალი და გარკვეულ პერიოდში თავი შეენარჩუნებინა ჩვენებრად შემდეგ დაეწყო ან პარალელურად დაეწყო რაღაც გარკვეული გარდაქმნები მაგრამ არა ჯილის გამოშვებით ესე იგი მაღაზიები ცარიელი პროდუქტების გაჭირვება ოთელურსეთში იყო ეს ოთელურსეთში იყო მაგრამ აქ იყო უკვე სერიოზული საბოტაჟის ხელი როდესაც რუსტი დაჯდა წითელ მოედანზე და მერე ამ ორი წლის წინა დაიწერა როგორ დაჯდა როგორ თავზე ხელს უსვამდნენ ის პირდაპირ გარანტფრენილა სანამ მოსკოვში ჩამოფრინდებოდა სამ ადგილას არის დამჯდარი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე სამ ადგილას გადაუსვეს თავზე ხელი ეს იყო დადგმული სპექტაკლი წინამდე შემთხვევაში ესე იგი ჩიტი ვერ გადაფრინდებოდა ახლა როგორ მოიშალა ეს საზღვარი უცბად ეს იყო საჭირო იმისათვის რომ იაზოვი გაიგოთ მეტი არაფერი ესე იგი რუსს გადააყოლეს ბობოლა სამხედროები ესე იგი რაში აქვს საქმე საქმე ისაა რომ ამას ყველაფერს აზდიოდა პარალელურად აი ესეთი საბოტაჟის სუმი ეს უნდა ყოფილიყო ასე ხალხს უნდა ეთქვა რომ ფშია აი ასეთი გორბაჩოვი თუ გვიშველის აი ასეთი რამ იყო სამწუხაროდ ამან იმუშავა გარკვეული პერიოდი მაგრამ ვეღარ გაკაჭა ბოლომდე ვერ გაკაჭა ამასობაში წამოვიდა ელცინი, წამოვიდა სხვები, რომლებმაც ნამ დემოკრატიულმა მარშა პროცესმა ამ დემოკრატიულმა პროცესმა გამოიწვია ძალიან სერიოზული შეჟანჟღარება საზოგადოების, რასაც მოყვა შემდეგ გაუთვალისწინებელი აბსოლუტურად ნაბიჯები, შემდეგ ესე იგი გორბაჩოვის გამდება ელცინის მოსვლა, აი ეს არაკანონიერი, არალეგიტიმური ბელოვეჟის ევრის გადაწყვეტილება წარმოიდგინეთ ახლა სამი კაცი დაშალა საბჭოთა კავშირი ხომ ეს ხო არსად მსოფლიო ისტორიაში ასეთ სიურელეს ვერ ნახავთ ხომ და მე გამოვიდა პირველი და უკანასკნელი პრეზიდენტი ტელევიზიით განაცხადა მას ძალაუფლება აღარ ჰქონდა უკვე მან განაცხადა რომ წადით შვილ თავს უშველეთ აღარ არის საბჭოთა კავშირი მიხედეთ თქვენ ყველამ თქვენ თავს და ასე და აღმოჩნდა უცბად საქართველოში გაგანია ომი მიმდინარეობდა მაშინ. ესე იგი და ჩვენ არ მიგვიქცევია ამისთვის ყურადღება რა დროს თავისუფლება იყო, როდესაც აგერ იმაზე რუსთაველის პროსპექტზე მიდიოდა ხელჩართული, ასე ვთქვათ, ზმათა მკვლელი ომი. ხო? ამის მონაწილეც ვარ და ამის აყურებიც იმ შენობიდან, ხო? ესე იგი, რუსია იცით საქმე, შემდეგ ამას მოყვა უმძიმესი პერიოდი ელცინის, უმძიმესი. ამაზე კაი. და ეხლა მე რა მინდა გითხრათ, ამას წინა ძალიან სერიოზულმა კატეგორიამ შეაფასა ეს სიტუაცია და შეხოთაშორის პრეზიდენტმა პუტინმა თქვა ეს, რომ დემოგრაფიული სურათი და დემოგრაფიული დანაკლისი, რომელიც მიიღო რუსეთმა ელცინის პერიოდში იყო გაცილებით მეტი ვიდრე 43-44 წლებში ომის პერიოდში წარმოიდგინეთ ახლა რა ხდება და დღეს რომ რუსეთი ვერ არის დემოგრაფიულად ისე და 1000 რაღაცას უკეთებენ და რაღაც პრობლემაა სერიოზული ეს არის გამოძახილი სწორედ იმ წლებში არ დაბადებული ხალხის გამო ესე იგი მოწდა საზოგადოება რუსეთის 500,000 ადამიანი გაიქცა ამერიკის შეერთებულ შტატებში რუსეთის ტვინები და ბევრი დღესაც იქ არის ამერიკას ყვებავს თავის ტვინი, თავის გონები, თავის მუშაობი, თავის მოქმედებით, ხომ? ეს არ არის დამლაგებელი, ანდა ვთქვათ, მომლელი, ეს არის ტვინი, რომელსაც ყველა უფრთხილდება. არ გაუფრთხილდება. საინტერესოა და რომ დაუბრუნდეთ ისევ ასე თქო ჩვენ თემას. ესე იგი მოხდა ამ ახალი კანონის მიღება, ყველა მოისურვა როგორც თქვენ ძანეთ და შედგა არჩევნები. თქვენი აზრით, როგორ ჩატარდა? ნუ ზოგადი შეფასება ასეთია, რომ ეს არჩევნები საკმაოდ თავისუფალი იყო და ისეთი ზეწოლა მეგონი აღარც იყო საჭირო ალბათ. ეს არჩევნები ჩაატარა იმ ხელისუფლებამ, რომელსაც კომუნისტური ქვია. ჩატარდა ეს არჩევნები ისე, როგორც ოდნავ განსხვავებულად ვიდრე მანამდე ტარდებოდა საბჭოთა კავშირში ყოველთვის ტარდებოდა არჩევნები ყოველთვის იყო ეს შედეგებიც ზეიმად გამოცხადებული
მაგრამ მე ერთი რამ მინდა გითხრათ რა, ახაც დასაკვირველი მომენტია, SSE არ არის თქვა, აი პრიმიტიულა გამოაცა 99 და 99 10% და რაღაც. ერთ კაცსაც რომ მიეცა, ერთ კაცსაც. მაგალითად შევარდნაძის წინააღმდეგ ხმა, ხომ? ეს იყო ის რომ წააგო შევარდნაძე. წარმოიდგინეთ ახლა. ესე იგი მართალია იყო 99 და არა 99, არამედ 98. ხომ? და იყო ასეთი შემთხვევა. მოხდა რომ ვიღაცამ წინააღმდეგი მისცა ცენტრალური კომიტეტის პირველ დივანს. იცით რა ამბავი იყო? ესე იგი გამოიკვლიეს ეს, ვის უნდა მიეცა, ვის არ უნდა მიეცა, იყო ლამის არის დაშჟამდე მივიდა საქმე, რომ არა და გამყალბებელი გააყალბება აღარ შეიძლებოდა, ხო? ვერ გააყალბებდი, ანუ ეს თვითონ გააყალბებაც არ იყო, არ მოდიოდა იმაში. საზოგადოება იწყებდა, ხალხი იწყებდა არჩევნებს, დილიდან იწყებოდა მისვლა, ზოგი მიდიოდა, ზოგი არ, უმრავლესობა მიდიოდა ამ არჩევნებს. ბევრი არ მიდიოდა, მაგრამ 99 და 9 იწერებოდა. საქმე რაშია, ეს შეიძლება ბოლო იმაში, მაგრამ 60-იან, 70-იან, 80-იან წლებში ეს ხალხი მიდიოდა ელემენტარულად. შიში ვერ არ მიდიოდა. აი, შიში სხვა ამბავია, აქ შიშის გარდა, ეხლა მე საქართველოსი ამბობ, რუსეთისთვის არჩევნები იყო არჩევნები. იქ მიდიოდა ის კაცი არის კანონმორჩილი, ხომ? მან იცის რომ მისი ვალია რომ უნდა წავიდეს და მისცეს. არ ეშინია მას არაფერს. მაგრამ ის ვერ ციფიქრებს რატო არ უნდა მისცეს? აი ასეთი რაღაც. ეხლა საქმე რაშია? მივიდა ხალხი ამ არჩევნებზე. დიდი რიგები იყო მე მახსოვს. კი, კი. მივიდა საქმე. კი, მივიდა ხალხი და ხალხმა მისცა ხმა დაუჭირა, რა ქვია, მხარ დაუჭირა გამსახურდა. ეხლა რამ გამოიწვია ყველაფერი ეს? აი ის რაც მე გითხარით და ამის გარდა იმან რომ თვითონ გამსახურდიან და მისმა გუნდმა იმუშავა ძალიან სერიოზულად. გამსახურდიან ფეხი ჩემოიარა მთელი საქართველოს. ყველა სოფელში, ყველა ქალაქში, ყველა დაწესებულებაში, ყველა ქარხანაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი ხალხი განაწყო მის სასარგებლოდ და მის მხარეს, ხო? ესე იგი, გარდა ამისა, იყო ასეთი თხოვნაც, რომ არავითარ შემთხვევაში არ მომხდარიყო გამსახურდიასთვის ხელი შეშლა. ეს თხოვნა მოდიოდა მოსკოვიდან. გამსახურდიას ხელი შეუწყო. რატო რო დესტაბილიზაცია არ მომხდარიყო? თუ როგორ ფიქრობთ რა? რამ განაპირობა? რამ განაპირობა? იმან განაპირობა, რომ აქ უნდა გამოჩენილიყო დემოკრატიულობის ნიშნები. აი დემოკრატიულად ჩატარდა საქართველოში. აი მოვიდა ოპოზიცია ხელისუფლებაში. რამდენი შემდგომი დისკრედიტაციისთვის თუ? დიახ. მისი შემდგომი დისკრედიტაციისთვის. აი ბატონო, აგერა. მოვიდნენ ესენი, თქვენ ხო აირჩიეთ? ესენი არაფერს გამგეთებლები არ არიან. ვერ გააკეთებენ ესენი ამ საქმეს. მე გეტყვით კიდევ უფრო. მაშინ ხო ჯერ არ იყო გამოქვეყნებული საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტია და იმ არჩევნებში კომუნისტებს იღებდნენ მონაწილეობა. რამდენი მიიღო? მე მგონი 30%. საკმაოდ დიდი პროცენტი მიიღო კომუნისტებმა, გუმბარიძეც გახდა ასე ვთქვათ დეპუტატი და ასე შემდეგ, მაგრამ მე რა მინდა გითხრათ? აი სწორედ ამის მანამდე თუ არ ვცდები, რაღაც არ მიშლება. ავთო მარგიანი იყო ასეთი, ცენტრალური კომიტეტის მდივანი, ხომ? ეს რაღაცა დამოუკიდებელი კომუნისტური პარტიის. არ. იგივე ნაღდი კომუნისტური პარტიის, რომელიც არის ისევ ცეკა შენობაში. ისე გუმბარიძე იყო პირველი მდივანია. გუმბარიძე იყო პირველი მდივანი, გუმბარიძე რო წავიდა, მერე იქ მოხდა მთელი ის, რა ქვია, მერე გახდა მიქელაძე პირველი მდივანი ცოტახნით და იმ ცოტახნის პერიოდში იყო ავთომარგიანი დარგობრივი მდივანი. ავთომარგიანი იყო მოსკოვში და ჰქონდა შეხვედრა შევარდნაძესთან, რომელმაც უთხრა რომ ძალიან გთხოვთ ხელი შეუწყეთ გამსახურდიას. შევარდნაძეს ხო არ უნდა ეთქვა ესეთი რაღაც, თქვა, ხო? მან თქვა რომ ხელი შეუწყეთ გამსახურდიას და ჩამოვიდა კაცი, მე მითხრა ეს კაცო, რა მითხრა ამ კაცმა? ხელი შეუწყვე გამსახურდიას. ესე იგი ეს იყო იქაც შეთანხმებული. მაგრამ ეს აბსოლუტურად არნიშნავს იმას, რომ გამსახურდია რაღაცით იყო დაკავშირებული, თქვა. არაფერი. ეს იყო უბრალოდ იმის თამაში, რომელიც შეიძლება გამსახურდიას არც კი ცოდნოდა. ხო?
აქ მოხდა ასეთი რაღაცა, გამოიმარჯვა გამსახურდია მამარჩევნებში. მოიპოვა საკონსტიტუციო უმრავლესობა. მოიპოვა საკონსტიტუციო უმრავლესობა, მაგრამ დადგა ფაქტის წინაშე, მას არ უნდოდა უმრავლესობა. და არც გამარჯვება უნდოდა. არც ელოდა. და არც ელოდა ამ გამარჯვებას. რაც მას უნდოდა, იყო ელემენტარულად ოპოზიციის ძალა ყოფილიყო პარლამენტში. მაგრამ ეს ყველაფერი მოუვიდა. ხომ? მომზადებელი შეხვდა. ეხლა ეს როგორ მომზადებელი, აბა როგორ უნდა შეხვედროდა სვანაიდან? ჯერ ერთი არცეთ, არც გამსახურდიას, არც მის ასე ვთქვა თანამებრძოლებს, არც ვინმეს მრგვალი მაგიდიდან არასდროს სახელმწიფო დაწესებულებაში არ ქონდა ნამუშევარი. აი ამაზე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ სანამ ამაზე გადავალთ, ერთი ესეთი შეკითხვა გვაქვს, თქვენთვის რაღაც ძალიან საინტერესო იქნება და თქვენი პასუხიც ასე გვაინტერესებს. რაღაც მომენტში უკვე უზენაესი საბჭო ქვია, დაითხოვა, ანუ პარლამენტიდან გარიცხა კომუნისტური ფრაქცია. ეხა ბევრი სპეციალისტის, იურისტების და სამართლებრივი დარგში მომუშავე სპეციალისტისთვის ეს იყო სრულიად უკანონო გადაწყვეტილება. აი თუ გაიხსენებთ, როგორ დაიწყო ეს პროცესი და როგორ შეაფასებთ? ესე იგი, მე გეტყვით რაღაცას, როგორ წავიდა ეს ყველაფერი. ეხლა ეს არჩევნები რო ჩატარდა, აი ასე და გამსახურდია კი არ გახდა, რომ გაიმარჯვა მრგვალმა მაგიდემ და ასე შემდეგ, იყო დიდი ეიფორია, ცხადია, ამათშიც, გამარჯვებულებშიც და მათ ირგვლივ შეკრებილ ხალხშიც. მაგრამ მათ არც ერთ მათგანს წარმოდგენა არ ჰქონდა, რა ნაბიჯი უნდა გადადგმულიყო. არიცოდნენ, ხო? რას ნიშნავს ეს? არა და ეხლა რაშია საქმე? როგორც კი მორჩება არჩევნები, ერთეში უნდა გაიმართოს უკვე არჩევნები უმაღლეს საბჭოს, ხო? და უნდა აირჩეს უმაღლეს საბჭოს სტრუქტურები, ხო? კომისიები, კომიტეტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი, თავმჯდომარე, მოადგილეები, მთელი რაღაც არის, ხო? კასკადი. უსერიოზულესი საქმის. ამდენს არ გამოცდილება. არაფერი. ეხლა ესენი მანამდე, ვიდრე საბჭოთა კავშირი იყო, ესენი ხშირად მოდიოდნენ ხოლმე, იქ არავინ არ ყავდა უმაღლეს საბჭოს პრეზიდიუმში. ჩემს მეტი, მე უღებდი მათ კარს, ისინი შემოდიოდნენ, ჩემთან მოდიოდნენ ხოლმე და რაღაცა და ურთიერთობა არსებობდა. ესე იგი, ნახავთ არჩეულ უზენაეს საბჭოს გულისხმობთ. არა, მანამდე ოპოზიციასა და ხო და როდესაც მორჩა ეს არჩევნები, გავიდა ერთი დღე, გავიდა ორი დღე, გავიდა სამი დღე, არ ჩანან ეს მამაცხოვრებლები. გამარჯვებულები. ხო, გამარჯვებულები, არა და სამუშაოა გასაკეთებელი. დოკუმენტაცია. არა მარტო დოკუმენტაცია, ეს ჩასატარებელი, ეს დასაკანონებელია. უნდა დააკანონოს ეს გამარჯვება ახალმა პარლამენტმა, ახალმა უზენაესმა საბჭომ, უმაღლესმა საბჭომ. უნდა დაამტკიცოს და უნდა აირჩიოს ხელმძღვანელი, ასე ვთქვათ, ორგანოები, ხო? რო არ გამოჩნდა სრულიად შემთხვევით რაღაც შენობიდან გამოვედი და სადღაც ვაპირებდი მისვლას და შემეჩეხა გოგი ხოშტარია. ხო და ეს რო დავინახე და რაღაცა გეგონება ღმერთი დავინახე. მე ვთქარი გოგი, თქვენ იცით რა უნდა გაკეთეთ ეს და რა? რა არისო გასაკეთებელი? როგორ არის მე ვთქარი გასაკეთებელი? მთელი რაღაც საქმეა გასაკეთებელი ეს. ისე არ არის თქვენი ისა, რა ქვია, კანონიერი ვერ იქნებით. ეს ცოტა არ იყოს შევანჯღრია ამის ტვინი. კარგიო, კარგიო, მე წავალო ახლა ზვიათთან ვითათვირებთო რაღაცო და ისა რა ქვია და ხვალო როდის იქნებიო? მე ვთქარი დილა მე სამსახურში ვარ და რაღაცა და სხვათა შორის ამან ილაპარაკა იქ ზვიათთან და ზვიადი და კიდე რამდენიმე კაცი მეორე დღეს მოვიდნენ ჩემთან და მითხრეს რა უნდა გავაკეთო. მე ვთქარი რა უნდა გაკეთდეს. და რა უნდა გაკეთდეს ეს და როგორ? მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ უკვე დარჩენილია თითზე დასათვლელი დღე. და კანონის განსაზღვრა. რაც მთავარია, ესე იგი, დედაკანონი უნდა მიიღო. ანუ კონსტიტუცია უნდა მიიღო. თუ კონსტიტუცია, ეს ხო ისა ჩვეულებრივი ამბავი არ არის, ხომ? ეს არის გადასვლა სოციალიზმიდან კაპიტალიზმს. ეხლა წარმოიდგინეთ რა ხდება. სოფლიო ისტორიას არ ახსოვს ასეთი რაღაცა, რომ სოციალიზმიდან კომუნიზმიდან კაცი გადასულიყოს კაპიტალიზმზე, ხო? და საბაზრო ეკონომიკაზე. ეს არის სწორედ ეს. და ეს ხდება ჩვენთან, ჩვენ შენობაში, ხო? და ჩვენ ყოფაში. და არავინ არაფერი არ ვიცით. არიციან ამათმა,
კაცი შვილმა მე რაღაც წარმოდგენა შეიძლება მქონდეს, იმიტომ რომ ის კონდა რაღაცა. არა, ბროშურა მქონდა უცხო ქვეყნის კონსტიტუციების. და ახლა იქ ყოველდღე ხوار დავიჭერდი, იმას ხوار წავიკითხავდი, როგორც ის არა ქვია, საკითხავ ლიტერატურას, არა? ამიტომ საჭირო იყო სერიოზულად დაფიქრება და რაღაც დაბიჯების გადადგმა. ესე იგი, უპირველეს ყოვლისა იყო საჭირო მთავარი კანონის მიღება. ამ კანონის გარეშე არაფერი არ გაკეთდებოდა. ესე იგი, კანონს უნდა დაეყრნოს, ანუ მთავარ კანონს, ანუ იმას, რომელიც შეცვლის საქართველოს კონსტიტუციას. საქართველოს არ აქვს კონსტიტუცია. აქვს კონსტიტუცია 78 წლის, რომელიც არის კომუნისტური. საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის კონსტიტუცია. როგორ შეცვლის? ეხლა შენ ხარ ანტი ამის, ხო? და ამის საწინააღმდეგო მხარე, ხო? ესე იგი, ამიტომ მოვიდნენ ესენი. მე ვუთხარი რომ არ გეწმინოთ, მაგრამ ხვალ გამოაგზავნეთ თქვენი წარმოადგენლები ჩემი თავმჯდომარეობით ავალ დარბაში და დავიწყებთ ყოველგვარი სიცილის, კისკისის და ასე შემდეგ და ხორხოცის გარეშე სერიოზულად არ და არ რჩება დრო. დავიწყებთ მუშაობას საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაზე იმისათვის, რომ ეს გადავაკეთოთ თანამედროვე საქართველოს კონსტიტუციაზე. ეს უფლებამოსილება დამტკიცებული არის? არაფერი არ არის, კაცო, ეს ყველაფერი. სიგუას უნდა როგორც საარჩევნო კომიტეტის თავმჯდომარე. არაფერი. და ეს სიგუა და ეს საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე უნდა ყოფილიყო, ეს ხდება თვითონ სესიაზე, ხო? სესიაზე. სესია არ არის. ვერ გამართება სესია, იმიტომ რომ მას საფუძველი არ აქვს. ესე იგი, თუ გამართება და უნდა იყოს კანონი, ხომ? ესე იგი, კანონ პროექტი უნდა იყოს, ის უნდა მიიღოთ და მეორე უნდა წავიდეს ამაზე, აშენდეს ფელი ამბა. მოკლედ, ესენი მოვიდნენ, მიხვდნენ ესენი რომ ძიმეთ არის საქმე და დავიწყეთ მეხუთე სართულზე იყო ის ჩემს მიერ გაკეთებული პატარა დარბაზი, იმ დარბაზში შევიდოდი დილას 9 საათზე და ღამე ვათავებდით მუშაობას. ამ მუშაობაში იღებდნენ გარედან იყო ჩართული, ესე იგი, ჯონი ხეცურიანი, იყო ჩართული ლევან ალექსიძე, ჩართული იყო აგრეთვე ირაკლი ჩიქოვანი, რომელიც აქ გარდაცვლილი, რომელიც მუშაობდა განყოფილების გამგედ იურიდიული და საკმაოდ სერიოზული და ისეთი განათლებული იურისტი. და დანარჩენები ეს მრგვალი მაგიდის წარმოადგენდა, განსაკუთრებით გოგი გულბანმა იაქტიურა ძალიან, ვაჟა ადამიამ, ნუგზარ მოლოდინაშვილმა, კაკო ასათიანმა, თედო პაატაშვილმა, თენგიზ დიხამინჯიამ. ესე იგი, კიდე რო არ გამოჩეს ბევრმა მათგანმა, მიიღო ამაში მონაწილეობა და როგორც იქნა ჩვენ შევქმენით დედა კანონი, ანუ კონსტიტუციის შემცვლელი, ავიღეთ ის ძველი მენშევიკების დროს მიღებული, მაგრამ იქიდან მთელი რიგი ის არ გადმოვიტანეთ, რაღაც გარკვეული გადმოვიტანეთ, რაღაც გარკვეული არ გადმოვიტანეთ, ავიღეთ სხვა ქვეყნების გამოცდილება, გავიზიარეთ და ასე შემდეგ და ბოლოს ჩამოაყალიბეთ დედა კანონი, ანუ კონსტიტუცია. ანუ კონსტიტუცია, მაგრამ კონსტიტუცია მას არ დავარქვით. რა რა ეკო? საქართველოს ძირითადი კანონი. ესე იგი, საქმე რა დროებითი? ეს იყო გარდამავალი პერიოდის უნდა ყოფილიყო და მე უნდა შექმნილიყო სპეციალურად საკონსტიტუციო კომისია, რომელიც იმუშავებდა ამ კონსტიტუციაზე და მიღებული იქნა. მე ვინდა გითხრათ, რომ ეს დროებითი, ასე ვთქვა, დედა კანონი, აი გადახედეთ დღესაც და ნახეთ როგორია გაკეთებული, რამდენად ჯობს დღევანდელ კონსტიტუციას, გუშინდელ კონსტიტუციას, ადრინდელ კონსტიტუციას და ალბათ ხვალინდელსაც აჯობებს, იმიტომ რომ აქ არის დაცული როგორც ავტონომიები, ისე ყველაფერი. ეხლა მარტო ამაზე აღარ არის საქმე, ესე იგი, როგორც იქნა ეს მოვითავეთ, ხომ? კომუნისტური ფრაქციის წარმომადგენლებიც. კომუნისტური ფრაქციის წარმომადგენლებიც მოდიოდნენ, იღებდნენ მონაწილეობას, მაგრამ არაქტიურად. ესე იგი, გარდა ამისა, იყო დროშის ამბავი.
იყო ჰიმნის ამბავი, იყო გერბის ამბავი. ეს ყველაფერი ერთად უნდა გაგუკეთებინა. პირველ ხტომაზე ეს უნდა ყოფილიყო ყველაფერი, როგორც ჰიმნის ტექსტი, დროშა, რა ქვია, რა დროშა იქნებოდა ამის აღწერილობა, ესე იგი უამრავი სამუშაო, ხო? ვითომ შემთხვევითი და არაფერი უმნიშვნელო, მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ ეს დროშა, აი როდესაც მიდის პირველი ხდომა და არის აღმართული დროშა სულ სხვა, ესე იგი ეს დროშა საზეიმო ვითარებაში უნდა დაეშვას, უნდა აღიმართოს ეს ძველი დროშა 20-იანი წლების და ეს უნდა მოხდეს ჰიმნზე, რომელიც იყო ძველი ჰიმნი და ასე შემდეგ, უნდა მოხდეს ამის მოძიება, ეს მოიძიეთ და აი წარმოიდგინეთ ახლა, აი ასეთი მძიმე. ანუ თქვენი ყავით ორგანიზატორი მთელი ამ მუშაობა. Ну ახლა ყოველ ну აბა ახლა სხვა მეტი, მე ეს ძალაუნებურად მერგო ეს მძიმე სატარებელი ტვირთი სატარებლად. ესე იგი მე შევხედე რომ სიტუაცია არის გამოუვალი, ხო? და ჩემი აი ასეთი აღტკინებით ესენი წავიღოლიე და ამათმაც შეიგნეს რომ ეს არის მთავარი. უამისოთ არაფერი არ გამოვა. ესე იგი გამართა პირველი სხდომა, პირველ სხდომამდე. დავწერეთ სცენარი. აა ხოდი. ეს ნახება. სცენარი. ეს რას ნიშნავს სცენარი? გამსახურდია ითხულობს ამას, მას გამოცდილება არ აქვს, ეს არ არის გასაკვირი, არ უნდა გაგვიკვირდეს, იმიტომ რომ არა კაც ამის გამოცდილება, უფრო მეც გეტყვით, იგივე სცენარი დაუწერე შევარდნაძეს 92 წელს. ხო არის გამოცდილი და რაღაცა, მაგრამ ის არ ყოფილა არასდროს პარლამენტის თავმჯდომარე, ხო? რა იცის მან როდის რა? ხო, ეხლა იქ ასეთი რამეც თქვა, ხო? აი წაიკითხა, რაღაც წაიკითხა და ჩილებში ტაშ მან იცის რომ ეს ჯერდი ძალიან კომუნისტური სახის არა კი არის კომუნისტური მაგრამ გამოსავალი რა მითხარით აბა ესე იგი ასეთი გამოცდილი დღეს მე საქართველოში არა ეს სპექტაკლია გარკვეულად რიტუალია რომელიც მიდის ღია ეთერში ხო ხელი ხალხი ახალი არჩეული თავმჯდომარე და ის ვერ ამბო არ იცის მან რა გააკეთოს ხომ ესე იგი მე პაუზა ხუხარი ხანგრძლივი ტაში მან უნდა იცოდეს ხო და ყველაფერი ის კითხულობს რაღაც აქეთ იგი და როგორც იქნა ჩაათავა ეს დოკუმენტი და დაამდა ხო და იმიტომ რომ ეს მთელი ის არის დაიწყო არჩევნები აირჩა კომისიები არის კომიტეტები არისო მაშინ იყო კომისიები ეხლა საქმე რა შეიძლება იგივეს ვერ ვიტყვი იმიტომ რომ კომისია იყო კომისია და კომისიას იმხელა ძალა ჰქონდა აი როგორც თავის დროზე ცენტრალური კომიტეტის განყოფილებას უფრო მეტიც აპარატი ესე იგი პარტია არისო ასად ხომ იყვნენ კომუნისტები ამ კომისიებში მაგრამ თავარი რგოლი მართველი რგოლი იყო უზენაესი საბჭო, უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმი, მაშინ პრეზიდიუმი იყო. უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმი და უზენაესი ხო, და მინისტრთა საბჭო. ესე იგი, სესია და სესია შორის, სესიები ისე კი არისო, რომ რიგ-რიგი დღეს რო არის და რაღაც, ეგრე არა. სესია იმართებოდა მას შემდეგ, როდესაც შეჯერდებოდა დღის წესრიგი. ვინ აჯერებდა ამ დღის წესრიგს? ამ დღის წესრიგს აჯერებდა უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმი. სადაც შედიოდნენ როგორც ბიუროში, ხო, თავმჯდომარე, მოადგილეები და კომისიის თავმჯდომარე. კომისიის თავმჯდომარე, ბორჩა და გათავდა. ეს ფაქტიურად ამ დღის წესრიგის ჩამოწერა უპირველეს ყოვლისა ევალებოდა აპარატის უფროსს. ანუ მე ესე იგი ამ ჩამოწერილ დოკუმენტს მიქონდა გამსახურდიასთან ჟელობდით ამის თაობაზე და შემდეგ ჩემის ასე ვთქვათ უშუალო მონაწილეობით ხდებოდა ამ პარლამენტ დეპუტატების გამოძახება თბილისში. ზოგი იყო რაიონში,
თბილისში მაცხოვრებელი მათთან სახლში დარეგვები და იმის განცხადება ცხადია ეს გაზეთშიც ქვეყნდებოდა მაგრამ პირადი არ ყოფილა შემთხვევა რომ მე ამ დეპუტატებისთვის პირადად არ დავლაპარაკები ვარ არა ჩემი თანამშრომელი მე პირადად იმიტომ რომ ამას ჰქონდა მნიშვნელობა არა ჩემთვის არამედ მისთვის ამიტომ არ მახსოვს მე არც ერთი გამიგე კონსულტაციებსაც უწევდით ხო აბარა არც არ მახსოვს არც ერთი შემთხვევა როდესაც აქ ჩემს დარეკილზე არ ჩამოსულიყო ასლან აბაშიც როდესაც ის აიჩიეს აჯარაში ესე იგი როგორც კი იყო ასლანი იმ წუთას გამზადებული იყო და მოდიოდა მაშინ უკვე იქ არჩეული ჯერ არ იყო არა, როდესაც აირჩა იმის შემდეგ, თორე მანამდე აქ იყო. არა, იქა აჯარის უზენაეში. არიღო. არიღო. მანამდე იყო თბილისში. ვა, არა. არი მაგიდიდან გავიდა. არა, არა, არა. ეს იყო ბატონასანი ხო? ვაჭრობის საქართველოს უზენაესი საბჭოს წევრი ხო იყო ბატონო, აი მაშინ. საქართველოს უზენაესი საბჭოს წევრი გახდა მას შემდეგ, რაც ის აირჩიეს იქ. მარამდე ეს იყო კეთილ მოწყობის და ოფაცხოვრების ხო საყოფაცხოვრებო სამინისტროს მინისტრის მოადგილე და სხვათაშორის ეს ასლანი აღმოჩენა არის თემურ ქორიძის რომელმაც ასევე ძალიან სერიოზულად იმუშავა იმ ასე ვთქვათ მთავარ დოკუმენტთან დაკავშირებით და მე მინდა გითხრათ რომ ეს იყო უდაოდ ბაჯაღლო ასე ვთქვათ ცოდნის მატარებელი ადამიანი უაღრესად ისე დადებითი პიროვნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი, რა გვაქვს ახლა ჩვენ? ჩვენ გვაქვს ასეთი რამ. ესე იგი, არჩეულია ეს სისტემა, ვიცით რა არის უზენაესი საბჭო, რომ ის იმართება მაშინ, როდესაც დოკუმენტები, კანონპროექტები არის მზად. სეზე რამდენ ხანში ერთხელ იმართება? ესე იგი, არის. როგორი ყველა? როდესაც ჩვენ გავიტანდით ამ კანონპროექტებს უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმზე და უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმი გადახედავდა ამას ხდებოდა იქ კორექტირება და რაღაცა და ინიშნებოდა სესია. სესიაზე გადიოდა ეს საკითხები, ან პრეზიდიუმი ნიშნავდა სესიას. რა, გადიოდა ეს საკითხები და ეს საკითხების განხილვა ესე იგი სესია მიმდინარეობდა მანამ ვიდრე არ მოიწურებოდა მთლიანად ეს ისე. ეხლა უყურეთ რა შეესაბამება. დაუშვათ რომ ასეთი რამ, აი საყოველდღიურო და საყოველდღეო ყოველდღიური საკითხები, როგორ წდება ამის ეს მარტო ის ხო არ არის სესია რაღაც მომავალი კანონი და რაღაცა ქალაქში 1000 რაღაც ხდება, იქ ტექნიკური საქმეებია, როგორ წდება ეს საკითხები თქვა. წდება უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის ხდომას. როგორ წდება? ესე იგი, უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის ხდომას როგორც წესი ესრება მინისტრ საბჭოს თავმჯდომარის პირველი თავმჯდომარე. ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი. არა მაგიდასთან. უბრალოდ გამსახურდია ისე სვამდა თორემ ის მაგიდასთან არ უნდა მდგარიყო. მოწეულები. მისი პირველი მოადგილე. გენერალური პროკურორი. სასამართლოს თავმჯდომარე. აი ეს ბობოლები. ესენი როგორ წესი და ყველა საკითხი წლებოდა. ყველა საკითხი იხილებოდა, შემდეგ ეს ყველაფერი ხდებოდა უმაღლეს საბჭოს უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმის ოქმში, რომელიც იბეჭდებოდა სტამბურად და გამოდიოდა. ეს რომ აი ამან ეს და ეს. კი, აი ყველაფერი დასკანალნათ რა ჩამოწერილი იყო, რა უნდა ყოფილიყო, როგორ უნდა რა საკითხი. ანუ ფაქტიურად უკვე პრეზიდენტი იყო. ესე გამოდის. დიახ. საქმე ის არის, რომ ეს იყო უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე, გამსახურდია. ეს იყო ხო, აღმასრულებელი იყო სხვა, მაგრამ ეს აძლევდა მიმართულებას. აძლევდა მიმართულებას, ხომ? და ანგარიშვალდებული იყო მინისტრ საბჭოს თავმჯდომარე ყველა პრეზიდიუმის ხდომის დროს. ის აბარებდა ანგარიშს, არა მარტო გამსახურდიას, არამედ ვინაისა? სიგუა.
ისაბარებდა ანგარიშს, როგორც გამსახურდიას, ისე ამ კომისიას და ეს ყველაფერი ამის პროტოკოლირება ხდებოდა, ამის პრესაში გაშვება, მიღებული გადაწყვეტილებების ასევე პრესაში ბეჭდვა და ეს ყველაფერი გადიოდა ჩემს. ეხლა ხო, ეხლა რა ხდება? ესე იგი, აქ ჩვენ შევქმენით მოდელი ისეთი, ჩვენ და უნებურად, შეიძლება ასე ითქვას, რომელმაც გამორიცხა პრეზიდენტობა. ესე იგი, მესამე ინსტიტუტი გამოირიცხა. არის, ხო, უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე, მისი ორი მოადგილე, პირველი და ჩვეულებრივი მოადგილე, და არის მინისტრთა საბჭო, მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე და მოადგილეებით. აღარ არის აქ ის არ აქვს ცეკავს დივანი ხო იყო საბრაც ხო აღარ არის ის ცეკა კი არის მაგრამ მას არავითარი ისა პარტიას არავითარი გავლენა აღარ აქვს არცეთ პარტიას და რაც თავარია არ არის პრეზიდენტი ინსტიტუტი არ არის მაგრამ როგორ ჩანს ეს ღრნი და გამსახურდიას ეს ამბავი მაინც პრეზიდენტობა მისთვის რაღაცას ნიშნავს ანუ თქვენი აზრით შეიძლება ამ სისტემის მე დღესაც ამის მომხრე ვარ. აი ის რა ჩვენ შევქმნით, მე ის რა ქართული სისტემა გამოვიდა. დაუშვათ დია ვარქოთ სიმბოლურად ჭიბაშვილის სისტემა. არა, ჭიბაშვილი შევეშოთ აქ. ეს თლიანად ჩვენი საერთო გადაწყვეტილება იყო და ასე შემდეგ. ეს ის სისტემა იყო. ეს ის სისტემა იყო. აი მაგალითად დღეს ავიღოთ ან ხვალ რო იქნება პრეზიდენტი, აი დღევანდელი პრეზიდენტი. რადგან ასეთი პრეზიდენტი გაც რომელსაც არც ფუნქცია, არც არაფერი არ აქვს, ვიღაცას ხელშემოარტვებს, ვიღაცას გაუცინებს, ეხლა ამისთვის ფულის ხარჯვა არ ღირს. ძალაუფლება ვის აქვს? მაგრამ საქმე ისაა, რომ გამსახურდიას მაინც აი ეს პრესა, პრეზიდენტობა. ანუ, აბა ეს ინსტიტუტი, ეს საინტერესო თემა. ესე რომ შენარჩუნებული ხო ვთქვათ? და არ ყოფილიყო საქართველოს ბეთ ძალიან დაღერდა რა. არა, არა. უბრალოდ მე მაინტერესებს როგორი მოდელია იმ ამისთვის. ანუ ამ ეს საპარლამენტო ისიც არ არის, ასე ვთქვათ, რეგულირება. ხო ისეთი გაგები? არა. იმიტომ რომ თუ მინისტრი საბჭოს ანუ პრემიერ-მინისტრი ხავს, მაშინ ან მას უნდა კონდეს ხელისუფლება, ან როგორც არ შეიძლება რომ ვთქვათ, საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელი იყოს იმავდროულად ამ შტოების გაყოფის გამო. რა სისტემა იქნებოდა მაშინ? ეს სისტემა იქნებოდა ეფექტური გეთანხმებით. უდაოდ ეფექტური, უდაოდ საჭირო აი ამ კრიზისული პერიოდის გასავლელად. ეხლა უბრალოდ რა ხდება? ოპერატიული მუშაობისათვის. ეს იყო ოპერატიული მუშაობა, ხო? ყველაფერი იქვე წდებოდა. ყველაფერი იქვე წდებოდა. მინისტრ საბჭო გვერდზე იყო. დაჭირდებოდა თქვა დღის განმავლობაში გამსახურდია მე ყველა დაუძახოთ პრეზიდიუმს. მოვიდოდა ეს პრეზიდიუმი. ჩავატარებდით პრეზიდიუმს და საკითხი გადაწყვეტილი იყო. ესე იგი დავალებებს იქვე იღებდნენ, ასე ვთქვათ, და ასე შემდეგ. ესე იგი, კი, ეს არ არის ახლა ეს ისეთი არ არის საპარლამენტო, რა გვინდა ეს? ჩვენი რაღაც მოიგონეთ, ხომ? და მე მგონი რომ კარგად მოიგონეთ იმ პერიოდისათვის. როგორ შეიძლება ახლა საქართველო აყოლოდა იმ ფეხის ნაბიჯს, რომელსაც ჩვენთვის არაფერი წარმატება შეიძლება არ მოეტანა. მე უფრო მეც გეტყვით. როდესაც აქ უკვე ეს ავაწყოთ ეს სისტემა და მუშაობდა და ასე შემდეგ, აქ იყო ჩამოსული უკვე გამსახურდი არჩეული იყო პრეზიდენტად და აქ იყო ამერიკის კონგრესის ორი დელეგაცია. ერთი იყო ადამიანის უფლებების დეკონსინი ხელმძღვანელობდა და მეორე იყო ეკონომიკის და სავაჭრო და რაღაც. 50-50 კაცი იყო. მათი რჩევა იყო პირდაპირ ასე, იმაში რა ქვია, ცეკას დიდ დარბაზში ჩავატარეთ. ეს ისე, იმიტომ რომ აქ დიდი რემონტი ქონდა, არა, შენობაში რემონტი ქონდა რაღაცა და ესე იგი რეკონსტრუქცია უბრალოდ ამ პარლამენტისათვის. ესე იგი მათ პირდაპირ ყოველგვარი მიკი მოკების გარეშე გვითხრეს, ჩვენ თქვენ ვერ გარჩენთ, ჩვენ ძალიან ბევრი ყავს სარჩენი, გაიგეთ ეს. ამიტომ თქვენ უნდა აიღოთ სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის მოდელი, პოლიტიკური, პარტიული და ასე შემდეგ. ეს უნდა აშენდეს ეს ქვეყანა მტკიცე ხელით და მე ვნახოთ დემოკრატიაზე. ჯერ რა დროს დემოკრატია თქვენ დღეს გამთამნაბიჯებს და არიცით როგორ გადადგათ, ხო?
ეს იყო პირდაპირ რჩევა, როგორ დეკონსინის, ისე ამ სავაჭრო ეკონომიკურ 50 კაცი რომ ამაზე 100 კაც. ხომ? ეხლა ზოგს წარმოუდგენია რომ აი ფურთხება სინგაპური ეს ის არის რა ქვია არადემოკრატიული და რაღაცა ნეტა სინგაპური იყო საქართველოს ნეტა და ვინც ყოფილა სინგაპურში მე მაგალითად 4-ჯერ ვარ ნამყოფი მე გეუბნებით რომ ეს არის 100-ჯერ უფრო უკეთესი წესრიგის და ყველა თვალსაზრისით ვიდრე ცნობილი გერმანელი თავის პედანტიზმით ესე იგი საქმე რაშია იცი შენ უნდა მიუსადაგო შენ ქვეყანას არ მაინტერესებს მე დანია რაში მაინტერესებს დანია მე ვერავარ არა ვარ დანიელი ხომ ვერც ვერასდროს გავხდები აი ახლა დღეს რო ჩვენ ვიკაჩებით და ამერიკული არა ვარ მე ამერიკელი ის ამერიკელი მე ვერ მიიღებს და ვერც მიიღებს კარგა ხნის განმავლობაში შეიძლება საერთოდ არ მიიღოს მე ამას წინათ 1-2 წლის წინათ მიხალკოვის ძმა კანჩალოვსკი რომელიც ჰოლივუდში მუშაობდა წლების განმავლობაში ფაქტიურად ამერიკელი ხო? მან გულწრფელად თქვა მე ვიყავი პერსონა ნონ გრატა იმ წრეებისათვის რომელიც არის ამერიკაში მაღალი წრეებისათვის. იმიტომ რომ მე სხვა ვიყავი. მე რო ვიყო ასეთი, ჩემი შვილი შეიძლება იყოს ასეთი. მე ვერ გავხდები ასეთი. ესე იგი კანჩალოვსკი და ჩვენი თავი ავიღო, ჩვენ ხო კანჩალოვსკის დონის არც რეჟისორს არც არავის. და ისე გასული იმაში რა ქვია ამერიკულ საზოგადოებაში ხო? ამიტომ შენი უნდა გააკეთო, შენი უნდა იფიქრო, შენზე უნდა არ არის ეს გაგიშება და გადარევა საჭირო, რაღაც რაღაცებ ჭინჭებზე და ჟვაცკებზე და საღეჭრეზინებზე არ შეიძლება ეს. ორი კითხვა მაქვს. როგორ ხდებოდა თავრობის აკონსულების ესუფების დაკომპლექტება? ეხა აი სანამ ეს მდრო უკვე იყო თქვენ ბრძანეთ რო მინისტრის საბჭოს თავმჯდომარე იყო მოადგილე ეს პრეზიდიუმის გადაწყვეტილებებიდან, რომელსაც უზენაე საბჭო ამ ცხადი. ეს ყველაფერი წყდებოდა უზენაე საბჭოს პრეზიდიუმზე. უზენაე საბჭოს პრეზიდიუმი, როდესაც აუნთებდა მწვანე შუქს, გავიდოდა სესიაზე და დამტკიცებოდა სესიაზე. ეს იყო ჩვეულებრივი ამბავი. აქ არავის ამის საწინააღმდეგო არ ქონდა. ხდებოდა ძალიან სერიოზული განხილვა არაერთი კანდიდატის. აი მე მინდა გითხრათ რომ აფხაზეთის მთავრობის საკითხი როდესაც იხილებოდა აფხაზეთის. აი აქიმას საკითხი. ხო, ნუ აი იქ არჩენები რომ ჩატარდა და რაღაცა. სხვათაშორის ისიც ჩვენი ბრალია და ჩვენი უჭმობის და უტვინობის ბრალია. როდესაც იქ ჩატარდა არჩენები, იქ უნდა არჩეულიყო 28 ქართველი 28 თუ 26 28 ხო აღარ მახსოვს ახლა ზუსტად 26 ქართველი 28 აფხაზი ამას ხო 26 ქართველი 28 ისა და 11 თუ 15 სხვა ესე იგი ეს 26 დარჩა სამჯერ გამეორეს არჩევნები და 26 დარჩა 26-ად ვერ აირჩიეს ეხლა ჩამოყავდა ეს ხალხი ვინც უნდა ყოფილიყო კანდიდატები ხომ ერთი მეორეზე ვარესე და განხილვა იყო ეხლა ამ პრეზიდიუმის ხდომაზე იმას მეწესრებოდი და ხედავდი ამას ვინ იყვნენ ესენი გაიგეთ და არაერთხელ გამოუთქვია გამსახურდია საყვედური ამასთან დაკავშირებით კადრები წარმოადგენენ ნორმალური ისეთი რომელიც შეეფერება მან იცოდეს ფინანსები მან იცოდეს მისასაცილო სამჯავარზე რა თქონდა პრეზიდენცია პრეზიდენტს ანუ გამსახურდია ბატონო, ვის უნდა წარმოედგინა ქართული ეს 26? პარტიებს უნდა წარმოედგინა. აა, გასაგებია. იქო უკვე ადგილს. ადგილს. მათ უნდა წარმოედგინათ და არა ის ნაყარმოღარა ხალხი სამწუხაროდ. არა, გამოვიდა რომ იგი აფხაზეთის წარმოშობის დეპუტატები აირჩა იქა. ქართული ვერ აირჩა. აფხაზებმა აირჩიეს პირველივე ტურში 26, 2 დააგლდათ. ქართველებმა აირჩიეს 4 და დანარჩენი დააკლდათ. ხო და სომხებმა და სხვა ერის წარმომადგენლებმა 11 აირჩიეს. 11. დიახ. ნუ ისინი ის მოვიდა. და ეხა ეს დაუბრუნდები სანამ უკვე პრეზიდენტობაზე გადავალთ. აი ისე ვიცაგეზე. ეს კომუნისტური ფრაქცია, ანუ კომუნისტური წევრები, დეპუტატები, კომუნისტური პარტიის განარჩეული, რომ უცებ რამ განაპირობა და ვის იდეა იყო და იყო თუ რა წინააღმდეგობა რომ ეს არ შეიძლება და რომ ეს არის რამ განაპირობა და განაპირობა იმან რომ კომუნისტები მიუხედავად იმისა საკმაოდ სერიოზული ძალა იყო წარმოდგენილი საკმაოდ სერიოზული ინტელექტუალური სამეურნეო თვალსაზრისით და ასე შემდეგ ანგარიშ გასაწევი ძალა იყო მაგრამ როგორც ყოველთვის
ხდება ხოლმე დაპირისპირება. ხომ არა, ის უთანამდებობას არ წევდი. არა, მაგრამ რუსეთის საქმე ახლა იქ გარდა ამისა იყვნენ ასე ვთქვათ გამსახურდიასთან დაახლოებული წრეები, გარდა ამისა მეუღლის, რომელმაც ძალიან ძიმე და არასასიამოვნო როლი ითამაშა გარემოცვამ და იყო რომ აი ეს კომუნისტია და ამიტომ არ უნდა იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ერთ ჩემ მაგალითს გეტყვით ახლა, რომელიც ასევე საინტერესო უნდა იყოს. ესე იგი, წარმოიდგინეთ ახლა ამ ეიფორიული პროცესების შემდეგ, როდესაც ჩვენ გრძნობ რომ ხალხი იჯერებს, ხომ, როგორც აპარატის მე ვიყავი სამდივნოს უფროს. ხალხი იჯერებს, უფროსი იჯერებს, დანარჩენი დეპუტატები იჯერებენ და მოკლედ ამაზე სასიამოვნო რა უნდა იყოს. ჩემთვის ფული არასდროს არ ყოფილა მთავარი, ჩემთვის ყოველთვის იყო აი ეს, რომ ესე იგი გარკვეული ნდობა და რაღაც არსებობდა ჩვენ შორის, ხო? მაგრამ ერთ ჩვენიერ დღეს მანანა, რომელიც გამსახურდია, რომელიც სისტემატურად დადიოდა უკვე, როდესაც ეს გახდა თავმჯდომარე, მანანამ თხოვა მესამე სართულზე დერეფანში. იქ სავარძლები იდგა და ავედი და მითხრა, რომ მანადა და მეორე მანანა ძოზუაშვილმა, რომელიც იყო ჯანდაცვის მინისტრი. ესე იგი, ორივე მითხრეს, რომ აქ მუშაობენ კომუნისტები. ამიტომ ესენი უნდა წავიდნენ სამსახურიდან. აპარატს ვიღებთ. ერთ კვირაში ეს ხალხი უნდა გაათავისუფლოთ. ყოველგვარი იმის გარეშე რაღაცა. მე შევეპასუხე, მაშინ ვინ დარჩება აქ სამუშაოდ? მე ერთი კაცი ამას ვერ გავაკეთებ, ხო? აქ აპარატში მუშაობს უამრავი ხალხი. როგორ უნდა გავყარო ეს ხალხი? მე არაფერი არ ვიცი. ესენი უნდა გავუშვათ. კარგით მეუთხა. წამოდი ახლა ამ ნათქვამის შემდეგ წარმოიდგინეთ ახლა ტვინში მიტრიალებს საშინელება ეს ხალხი მონებივით იმუშავა ამ ხალხმა გამსახურდიასთვის, ხომ? და ახალი ხელისუფლებისთვის. ესე იგი უაღრესად დიდი ენთუზიაზმით, აბა ვინ გაგიჩერდება ღამის 90-ზე, 50-ზე, ვინ გაატენებს, ვინ დაგიბეჭდავს კვალიფიციურად, ვინ იცის ეს საქმე და რაღაცა. ესე იგი ეს ტვინი გადამიბრუნდა რა, აღარ ვიცი რა ვქნა. ნახე ჯონი, ხეცურიანი მოსული იყო, ჩემთან შემოვიდა და მე ვთქარი, ჯონი, შენ ჭირიმე, იქნებ დამაკვალიანო რა ვქნა. აი ასეთი რაღაცა. აუ, შავტრეში ხარო. მეო გირჩევ მიდიო გამსახურდიასთან და მუთხარი. კარგი, მე ვთქარი, აუ და ავედი გამსახურდიასთან და მუთხარი, რომ აი მანანა მოვიდა, ეს რომ მითხრა ეგ კი არა, ჩამოწერილი ქონდა ქაღალდზე რა. სია. თანამშრომლების და ესია და აუტანე ესია. მანანა მითხრა მეთქი, რომ ეს ხალხი უნდა გაუშვა სამსახურიდან. ამან დახედა. ხო, შენ რა სიტყვიო? მე ვთქარი, მე რა უნდა ვთქვა? ესე იგი ამად გაუშვებ და მუშაობა აღარ იქნება აქ და აბა ახლა მარტო მე ამას ვერაფრიდა. ხო, ალბათ კაცი მოვიყო, ანუ მე იმას უნდა წლების გაზრდა. თქვენ შეგეშლებათ ხელი. კარგი, კარგიო. ყველა ამაზეო დამიწერე შენი დახასიათება. ყველა ამ ადამიანებს. გესმი? მოკლე დახასიათება. ეხლა ამ დახასიათების დაწერა არ გინდა, დავწერე განცხადია. მაგრამ დაბეჭდით, ვერ დაბეჭდავ. იმიტომ რომ ეს წავა უკვე ამ იმაში და აყდებო მთელი ამბავი, ხო? ამიტომ ეს ერთი 10-15 გვერდზე ხელნაწერი რაღაცა და აუტანე გამსახურდიო და დავდე მაგიდაზე. და უთხარი რომ აი თქვენ რომ დავავალეთ, აი ეს არის და ნახეთ. კარგიო, მე ვნახავ და იქ დომხალი ქონდა მაგიდაზე რაღაცა, ესე იგი სპილო დაიგარგებოდა. ამას არ აქვს მნიშვნელობა. ამ დადების შემდეგ, სამი დღის შემდეგ ისევ მირეკავენ, დივანი მირეკავს იმის რა ქვია გამსახურდიას, რომ ქალბატონი მანანა თხოვსო ამოდიო. ავედი და რაკენიო გააკეთეო. იცით რა მეუთხარი ქალბატონო მანანა? ის რაც თქვენ თქვით, მე ბატონს ვიაც უთხარი და სიაც გადავეცი მას და ამიტომ თქვენ კითხეთ მას. მეორა შენ გითხარიო, რომ ზვიაც გადაეციო და რაღაცა და მოკლედ აატეხა მთელი ჭიაკოკონა. ნუ, კარგი, ეს მოვჩით ეს ისა რა ქვია. ლაპარაკი რაღაცა და ახალი წელი დგება რა. ესე იგი, ნახალ წლებს მირეკავ ზვიადი და ამოდი ჩემთანო რა. დავდივარ ზევით. ესე იგი ზვიადი ზის სათათბირო მაგიდის თავში. მარჯვენა მხარეს არის მანანა და მარცხენა? მარცხენა არავინ არ არის და მეუბნება დაჯექი.
დავჯექი. თავი აქვს ჩაწეული, არ მიყურებს. რატომ არ გააკეთე შენ აი ეს დავალება, რომელიც მოგცა ქალბატონმა მანანამ? ზვიადი მეუბნება, გაბრაზებულმა. მე ბატონო ზვიად როგორც გახსოვთ, მე რომ მოგიტანეთ, დაგიტოვეთ, თქვენ მითხარით, რომ მე გადავხედავ და გეტყვით. დღემდე არაფერი არ გითქვამთ. ამიტომ მე ველი თქვენს მანანამ რომ მოგიტანაო, ის ჩემი გამოგზავნილი იყო. ხო და რახან ასეა მეთქი და რა საჭირო იყო ეს კუკმალოვანას თამაში პირდაპირ გეთქვათ. მე გეუბნებით, რომ ეს ხალხი რომ გაუშვათ, აქ მუშაობა არ იქნება. მე არავის არ ვათავისუფლებ. და ჩემს გარდა აქ ხელის მოწერა არავის არ შეუძლია. ესე იგი, გამსახურდიას არა აქ ამისის, რა ქვია. ხო. ესე იგი, დიდი ომი, დიდი რაღაცი ზოგი აქეთ გადავიყვანეთ კომისიაში, ზოგი იმას თხოვეთ თემურ კორიძეს თავის კომისიის აპარატში შეეყვანა, ზოგი რაღაცა და ზოგიც იძულებული ვიყავი გამაშვებინეს რა. ესე იგი, წინააღმდეგ შემთხვევაში აქ მოსალოდნელი იყო საკმაოდ სერიოზული ესეთი რევოლუცია. ნუ ჩვენთვის დაახლოებით გასაგებია, ვინ იყო კომუნისტური ფრაქციის ასე ვთქვათ. ეხლა მე ეს ისტორია რატომ მოგიყევით, იცით, აპარატთან დაკავშირებით. ეხლა რა სიტყოდენ იმ იმაზე, რა ქვია, კომუნისტებზე, რომლებიც იყვნენ პარლამენტში, ხო? ანუ უზენაეს საბჭოში. წავიდა აი ესეთი დაპირისპირება. ირონული. ზოგიერთი ძალიან კარგად იქცეოდა იგივე პატონზიაც. ირონული არ იყო, მაგრამ ძალიან ხშირად ყოფილა ის შემთხვევა, როდესაც ბატონ ზვიაც აუგათ ეხსენებინა და ასე ვთქვათ შეურაცხყოფელი სიტყვები ეთქვა გუმბარიძისთვის, რომელიც იჯდა მის. ესე იგი, რა იყო, იცით, ეს მაინც თანამდებობა მიცის ასეთი რაღაცა. აი მაგალითად, აი რა. ნუ არ მახსოვს ახლა ისეთი რაღაცა ძალიან აგდებულად და აი ესეთი ის. ესე იგი, ფაქტიურად ყალიბდებოდა სხვანაირი სისტემა, მიუხედავად იმისა, და ეს უკვე ირგვლივ მყოფთა დამსახურება იყო. ასე კი, მაგრამ რეალურად რა გამოდის? თელი ირონია არის, რომ ეს ერთპარტიულობა ვითომ გადავარდა მრავალპარტიული სისტემაში იქნა და ისევ გადავიდნენ ერთპარტიულობაზე. ეხლა უყურეთ რა შეიძლება საქმე? არა მარტო ერთპარტიულობაზე, აქ უკვე რა შეა? ესე იგი, ერთ მშვენიერ დღეს მე მაშინ გადაცემებიც მქონდა იმაში, რა ქვია, ტელევიზიაში და კვირაობით მივდიოდი ხოლმე ტელევიზიაში ამ გადაცემის ასაწყობად და ტელევიზიას ყავს ახალი ხელმძღვანელი ვიღაცა, რომელსაც მოყვა მერე რევოლუცია. ერთი ვიღაც მაწვრილი, რომელიც ადრე იქ იმათ გამნათებლად მუშაობდა თუ რაღაცად მუშაობდა და ასე შემდეგ. ესე იგი, დაარეკეს სამსახურიდან და მე იმ სტუდიაში ვარ და მითხრეს, რომ სასწრაფოდ გამსახურდია გიძახის და წადი იმაში სამსახურში. ნუ გამოვქანდი ახლა, რა ხდება ესეთი კვირა, რომ 11 საათია და რა უნდა მოხდეს? კაკოსთან შევედი მანამდე და კაკო მითხრა, ადი-ადი სასწრაფოდ გეძებსო, პრეზიდუმის ხმობა უნდა დავნიშნოთო. რა ხდება? მე თვითონ ღომი მოარიცხება და ამედი გამსახურდიასთან და ეს მეუბნება, რომ შენ რამდენხანში შეძლებ პრეზიდუმის მოწვევას? დღეს გინდათ მე ვთქარი ამ კვირას პრეზიდუმის მოწვევა? ხო, ძალიან სასწრაფოა და უნდა გავაკეთო დღეს. როგორ მე ვთქარი ეს? მე არ ვიცი როგორც გინდა ისე გააკეთე და რაღაცა და ამა და ამ საათზე დღის მეორე ნახევარში რაღაცა სასწრაფოდ რაშია საქმე და უნდა გადაწყდეს ძირითადი საკითხი უზენაესი საბჭოს მიერ პრეზიდენტის არჩევა. რა პრეზიდენტის? ნუ ასეთი ის არის, რა ქვია, წინადადება, რომ მე არჩეული ვიქნე პარლამენტის მიერ. ერთი 8-9 მაინც მიწევდა გამსახურდიასთან ლაპარაკი და ესე იგი როგორი ურთიერთობა ქონდა პირადად? მე? ნუ ვერ ვიტყვი რომ შეთამამებული, მაგრამ მე ყოველთვის ვიყავი თავისუფალი და იმან იცოდა რომ უჩემოდ საქმე არ გაკეთებოდა. არა და იყო ასეთი ისა, არაერთხელ უთქვია სხვათაშორის კაკოსთვის, ჭიბაშვილი ჩვენი მტერია უნდა გავაგდოთ. და კაკოსაც უთქვია, კაკოს უთქვია ჩემთვის. და კაკოსაც უთქვია. კი ბატონო, გავაგდოთ, არაფერი საწინააღმდეგო არ აქვს, მაგრამ ვინ გააკეთებს მე საქმეს? ერთ რამესაც გეტყვი. სხდომა მიდიოდა მეხუთე სართულზე ამ სამედიცინო ინსტიტუტთან დაკავშირებით, მაშინ ხომ მთელი ჟივიხლივილი იყო და რაღაცა და იმ ხალხს ველაპარაკებოდი ზევით ავიყვანე და ამ დროს გაიღო კარი, შემოვიდა თემურ ქორიძე და ბოდიში მოუხადა იქ დამსრე საზოგადოებას, ერთი წუთი თქვენ თავმჯდომარე უნდა წაგართვათო და გამოყვანა გარეთ. გამოიყვანა და მითხრა, რომ ასე გადავწყვიტეთ ჩვენ, შენ უნდა წახვიდე ტელევიზიის თავმჯდომარედ. სა, მე ვთქვი, სამუზავი.
ტელევიზიის თავმჯდომარედ. უნდა წახვიდე. იბათო რომ მეუთხარი მეწავალ და აქ არ გინდა და ესეც უნდა გააკეთო და ისიც რა, ვიჩქო მეუთხარი, აქეთ იგი თვირბინო და ეს საკითხი ორი წლის განმავლობაში იხილებოდა სერიოზულად. უჩემოდ. და ადამიანი მოუთხრა მე რო, იბათო რომ არა, იქ იყო შესაძები ის ისა. ამიტომ თანახმანი იყვნენ იმაზე, რომ მე აქაც ყოფილიყავი და იქაც ყოფილიყავი და როგორ უნდა გავჭრილიყავი ეს ერთი კაცი მე ისე მიმანათქვა, რა ქვია, წონებულმა კორიძემ, რომ არა, ეხლა აქ თო აქ როგორ აქ უამისოთო, ჩვენ საქმეს ვერ გავაკეთებთ. და ახლა ამ ტელევიზიაში ვიღაცა გამომძებნოთო, იმინდოდა მეო და ეს ჩემი ინიციატივაო და ასეთი შემდეგ და ასე შემდეგ თემურო, მაგრამ ეხლა რომ დავფიქრიო და რაღაცა მაშ აქ რა გვეშველებაო და მოკლედ ასეა თუ ისე ეს. ეხლა სანამ გამოვიდოდი ოთახიდან, ჩემს მეტი იქ არავინ არ იყო, მოუბრუნდი და უთხარი, რადგინდა ბატონო ზვიათ ამხელა ტვიტს როიღებთ, რადგინდა თქვენ ისე დაცხარდთ პრეზიდენტი, მაგრამ ამჯერად თქვენ ხალხის საჩვენებლად ხართ კოლექტიური პრეზიდენტი, თქვენ პასუხისგებლობა მარტო თქვენ არავინ არ დაგაგიცრებთ. როგორც კი გახდებით პრეზიდენტი, იცოდეთ უპირველეს ყოვლისა შემოგიბრუნდებიან აი ამ რგვალი მაგიდის წევრების უყოლა და თქვენ სინამდე განეწყობიან. ჩავატარეთ ეს ხტომა, კაკო გახდა თავმჯდომარე, ზვიადი გახდა პრეზიდენტი, ეს გადაწყვიტა იმიმან, რა ქვია, პრეზიდენტმა. მერე მოიწვიეთ სესია და დიდი ტაშის გრიალში ზვიადი აირჩა პარლამენტის მიერ, ანუ უზენაესი საბჭოს მიერ საქართველოს პრეზიდენტი. დროებით არჩევნებამდე. არჩევნებამდე. ჩატარდა არჩევნები, მაგრამ იყო სხვა კანდიდატი, თუ მარტო ზვიადი იყო. არა, ამ იმაზე? არა, მერე არჩევნებზე. არჩევნებზე როგორ არის? ვალერი ნადვაძე. და კიდე ვიღაცები იყვნენ. ესე იგი, ისეთი სიტუაცია შეიქმნა უკვე ამ არჩევნების დროს დარბაში და უკვე გამიჯნა მრგვალი მაგიდა. მათ შორის თედო პაატაშვილი წინააღმდეგი, ვაჟა ადამია წინააღმდეგი, ამათმა ღიათ, ეხლა არგუმენტი ქონდა ვაჟა ადამიას. არა, ეხლა აღარ მახსოვს ეს არგუმენტი, მაგრამ მან თქვა, რომ ეს არის არადემოკრატიული, არა ისე არ შეიძლება ასე და რაღაცა და რაღაცა. ეხლა ვაჟა არის ძალიან პირდაპირ ყოველ იმაში, რა ქვია, მე ეხლა დავსრები ვარ იმ პრეზიდენტის ნომერ შოუ უკვე მომა შემდგომში შევარნაძე რო ატარებდა და ვაჟას მუშტები აქვს დარტმული მაგიდაზე და ნაგინები შევარნაძისთვისაც და ვაჟა ლორკიდანიძის. აი ეხლა მე გეუბნები ამას, როგორც ეხლა გიყურებ რა. ესე იგი, რა მინდა ვთქვა, ესე იგი აირჩიეს ამ პარლამენტმა, აირჩია ყველაფერი. ესე იგი ამას მე რაში შევატყვე, იცი? აი ეს ისა აქ ჩამოვიდა სომხეთის პარლამენტის თავმჯდომარე, უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე და აზერბაიჯანის. ხო და ამ ერთ-ერთი ჩამოერთრო. არა, ცალ-ცალკე იყვნენ ესენი ვიზიტები, ვიზიტი იყო ამათი და ამან ურჩია. ეს უკვე არჩეული იყო რა, როგორც რომ რადგინდაო ეს ისა უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეობაო. არჩევინე ხალხს თავი პრეზიდენტად. პრეზიდენტი მაინც სხვა არის. ესე იგი, ეს პრეზიდენტი მოწონდა რა, სიტყვა პრეზიდენტი. და როდესაც მანამდე დელეგაციებს ღებულობდა და იყო საკმაოდ ისეთი რაოდენობის, ის ეუბნებოდა თვითონ, გამსახურდია, რომ არის უზენაესი საბჭოს პრეზიდენტი. ამას ის ჰქონდა შიდა განწყობა და სურვილი. უკვე იმ საპარლამენტო არჩევნების შედეგად, რომელმაც ეს აირჩია პრეზიდენტად, ფაქტიურად მრგვალი მაგიდა უკვე დაშვილი იყო რა. უკვე აღარაფერ თავში აღარ იყო, წინააღმდეგობა დიდი იყო და უკვე ესენი გამოცხადდნენ ტრებად. ადამიანს ფორიზე ნაკლებად თედო, დიხამინჯია, ესენი გამოცხადდნენ, ხო, მოლოდინაშვილი, იცი როგორ ტრებად. ამათ რო დაინახავდა იმაში, რა ქვია, შენობაში მანანა, გამსახურდია, უნდა გენახა მანანას წივილ კივილი. როგორ ლანძღავდა ამათ და როგორ იმაშვებოდა და როგორ რაღაცა და დარჩა ზვიათთან ნემო ბურჯულაძე. კაკო გადგა გვერდზე და მერე საერთოდ ავატყოფობა მოიშველია და რაღაცა და ასე შემდეგ. ესე იგი, ფაქტიურად არჩევნები ჩატარდა, საყოველთაო არჩევნები მაისში.
იქ გამოიმარჯვა გამსახურდია, მაგრამ გამსახურდია ფაქტიურად იყო დამარცხებული. დამარცხებული იყო უკვე. მე იყო აი სექტემბრის მოვლენები გია ჭანტურიას რო მე იყო აი ეს მე რო გითხარი რომ ამერიკული დელეგაცია იყო მეთქი, აი სწორედ იმ დეკონსინის ადამიანის უფლებების დაცვის დელეგაცია იყო ჩამოსული. ესენი ჩვენ მოვათავსეთ კრწანიში მეორე სახლში, იქ გაუმართეთ ბანკეტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ბანკეტის დღეს ეს ამათ მანქანებიც ყავდათ, ესენი ავტობუსებით დადიოდნენ, მაგრამ მანქანებიც ყავდა მიმაგრებული და რამდენიმე კონგრესმენმა თხოვა მანქანა რომ ქალაქში წავალთო და გაუშვით ეს შეესწრენ ესეთი, ესენი შეესწრენ, როგორ დაშალა პოლიციამ, მილიციამ კინოსახლთან. ეს 2 სექტემბერს. ხო, 2 სექტემბერს. ის როლაც იყო. როლაც იყო და შენ წარმოიგინე მოხიკეს ეს გილზები და მოიტანეს ბანკეტამდე, თუ დაბრუნდნენ ესენი უკან. და იქ მეორე სართულზე იყო ბანკი ფორმალური გაშლილი და ასე შემდეგ, იქ იყო მოსული გამსახურდია და იქ უნდა ყოფილიყო ეს ბანკეტი და ესე იგი მოიტანეს ეს გილზები და ერთმანეთში ლაპარაკობდნენ და მოკლედ დიდი ასე ვთქვათ კრიტიკული გამონათქვამები იყო გამსახურდიას მიმართ, რაც არ დამალეს ბანკეტის დროსაც. ანუ გამსახურდიასთან დასწრები. აბარა. აი ეს რას ნიშნავს ესო და ასე შემდეგ რა. ხო და ახლა თვითონ რა სიტუაციაში როგორი რეაქცია ჰქონდა გამსახურდიას, როცა ესე პირდაპირ ამერიკელები ვთქვათ ძალიან გაღიზიანებული, ძალიან ნეგატიური და ძალიან არასასიამოვნო და სასურველი. ეხლა წარმოიგინე ესეთი რაღაც. არის პეაბრაზდი მაგიდა გაკეთებული, თავში შედან გამსახურდია ეს ცნობილი ისინი კონგრესმენები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ იმაზე რა ქვია გვერდებშიც და არის თალბატონი მანანა. ამ მანანამ ლამის დედაგინა ამ იმათ რა ქვია სტუმრებს. მერე გამსახურდია და თავის მეუღლე ადგნენ და მიატოვეს ეს სტუმრები. ესე იგი რა მოხდა? წარმოიდგინოთ ესეთი რაღაცა რა. ამ ოფიციალური ღონისძიებაა ხო? როგორი შტაბეჭდილება უნდა დარჩეს ამერიკელს, კონგრესმენს, რომელსაც შენ ვითომ თხოვ დახმარებას. მაგრამ ამათმა აღიქვეს ესე, რომ ესენი არიან არამ დამხმარეები, არამედ პირიქით ამის მტრები. გესმის რა შეესაბამება? აი ეგ არის რა, ძალიან ისეთი სერიოზული რაღაცა. აი ახლა ესეთი კითხვა მაქვს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. გამსახურდია მართლა დიდი ახლოვანებით, როგორც თქვენს ბრძანეთ დაინიშნა მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ხმამისა მხარს უჭერდა, მაგრამ შემდგომში რეალურად თვითონ სამოქალაქო საზოგადოებას მოისმო ძალიან დიდი წინააღმდეგობა წარმოდგა და რეალურად მოხდა, რომ ნუ რა ვიცი, უმრავლესობაში სტატისტიკა არ არსებობდა, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი განსაკუთრებით დედაქალაქში და ქალაქებში ძალიან დიდი იყო მისი წინააღმდეგობა. დიახ. აი თქვენი აზრით, რამ განაპირობა ეს? მისმა საკმაოდ არაპროფესიონალურმა მიდგომამ საქმისადმი, გარე მოცვამ უპირველეს ყოვლისა. მე მინდა გიხრათ იმის თაობაზეც, რომ ეს კონგრესმენები მათ მე მთხოვეს, რომ თუ შეიძლება რუსთაველის პროსპექტზე გაგვატარეთო რა. მათ იცოდნენ, რომ კარვებია გაშლილი. ამიტომ მოვიყვანეთ ეს ავტობუსით, ეს ხალხი ავტობუსებით 50 კაცი წარმოიდგინე, 50 კონგრესმენი იყო და მათი წოლები ახლა 100 კაცი სასტუმრო ივერიასთან. ისინი ესაუბრებოდნენ თქვათ ოპოზიციონერებს ესე? ხო, აი გითხრათ ახლა. ესენი ჩამოვიდნენ ამ იმიდან და წამოვედით. ფეხი. ესე იგი, ყველა იმელის წინ წამოწოლილი წერეთელი და თავის ხალხი. არა. მის გაგზელებაზე ჯანდური, გაგზელებაზე ესენი და ჩავედით ბოლოს თავისუფლების მოედანზე და იქ არის ვიღაც თვარელიძე თუ თვარე აღარ მახსოვს რა და ის არიგებს ქართულ პასპორტებს. ხო წარმოიდგინე რა დონეა ეს ქართული პასპორტი, იმაზე დაბეჭდილი რაღაც პრიმიტიული რაღაცა. ესე იგი ეს კონგრესმენი რო ჩაიარეს ეს ყველაფერი და რაღაცა და ავტობუსში ჩავსხედით და ისიც რაღაცეთო თუ გინდა თუ ჩვენი აზრი გაიგოთო, ეს ხო რომ ავტობუსში მეუბნებიან რა, თქვენო სასტრაფოთო უნდა გაზარდოთ თავრობის შემადგენლობა. აი ესენი ვინც ხედავო აქედან
დანიშნეთ მინისტრებად და ხვალ არც ერთი კაცი აღარ იქნება. ეს არის პარლამენტისთვის იყო რა. არა. ეს ყველაფერი არის თამაში. უბრალოდ ამათ თანამდებობები უნდა დავად არც იდეოლოგია. ამათ ყველას ელაპარაკებოდნენ ასე ესენი. ელაპარაკებოდნენ, ჩერდებოდნენ რაღაცა, რა გინდათ რა. ამათ იმწუთას მიხვდნენ ესენი, ეს ამერიკელები რომ ეს არის ყველაფერი არის თანამდებობა. მე კი არაფერი. ამათ სხვა არაფერი არა, არც იდეოლოგია, არც არაფერი, არც ისა საქართველოს, და საქართველოს ის საქართველოს. ამ ხელა კაცი, ამ ხელა ღიპით გამოგდებული და წევხარ ამ იმაზე რა ქვია, მატრასზე. ეს იმელის წინ რა რა ქვია ამას საერთოდ. ერა ორი საკითხია. პირველი, სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიის გაუქმებაზე ორი სიტყვით. სამხრეთ ოსეთის გაუქმებამდე, კი, სამხრეთ ოსეთის გაუქმებამდე სანამ იყო ეს ისტორია დაწყებული იყო ჯერ კიდევ გუმბარიძის დროს. საერთოდ ეს ისტორია დაიწყო აღრე უფრო საბჭოთა სისტემა რო სისტემა იყო რა. და რატომ დაიწყო? იმიტომ დაიწყო რომ სამწუხაროდ ცენტრი არ აქცევდა ისეთ ყურადღებას, როგორიც მისაქცევი იყო, როგორიცაც უნდა ყოფილიყო ცენტრი დაინტერესებული რეგიონების მიმართ. უფრო მოგვიანებით ეს მე გავიგე, როდესაც აჭარასთან და ასლან აბაშიძესთან მქონდა ძალიან ისეთი მჭიდრო ურთიერთობა. ეს არის უფაგისესი საკითხი. მანამდე ეს აფხაზებისგანაც მსმენია არაერთხელ, იმიტომ რომ ჭირა ჩამყავდა იქ დელეგაციები რაღაცა და რო წავიდოდა ეს დელეგაცია და გავაცილებდით ხომ? მერე აფხაზები აკეთებდნენ ხოლმე პატარა ისეთ პურმარილს და იქ მიდიოდა ლამის გათენებამდე აი დისკუსიები რაღაცა ჩემთან ერთად და იქ ვიგრძელი რა ტკივა თან და ეს ისეთი საკითხები არ იყო გათვალისწინებული არანაირად. ეს ისეთი საკითხი იყო, საკითხები იყო, რომლის გადაჭრას არაფერი პრობლემა არ უნდა ქონოდა რა. ოღონდ ამას უნდოდა როგორ გითხრა იცით, ამას უნდოდა სხვა თვალით შეხედვა, სხვანაირი დანახვა ამ საკითხების. ამას არავითარ შემთხვევაში არ უშველიდა კომუნისტური აი ასე მუშტით. სამწუხაროდ ჩევარდნაძეს არ ქონდა ამის ის ვერ ლავირებდა. არ შეეძლო მას ამის კეთება. ის სხვანაირად იყო აღზრდილი, ხომ? აი დღესაც კი ხალხი აცხადებს, რომ არავითარ შემთხვევაში, მათ შორის ნათაზე, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება თურმე ან ფედერაცია, ან კონფედერაცია საქართველოში. საქართველო უნდა იყოს უნიტარული. ჯო როგორ აცხადებ ამას შემამოწონებული, როდესაც საბჭოთა კავშირის დროს საქართველო იყო ფედერალური. მას არ ქვიოდა საქართველოს ფედერაციო საბჭოთა ფედერაციული, ისე როგორც რუსეთს. მაგრამ ავტონომიური ფორმირებები არსებობდა სამი ავტონომიით: აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ოლქი და აჭარის ავტონომია, ხო? ეხლა წარმოვიდინოთ ერთი რამ, თავის გერბი, თავის დროში, თავის ყველაფრით, ხომ? ატრიბუტ კონსტიტუციით ბოლოს და ბოლოს, ხომ? ესე იგი, როდესაც შენ იმ ნიუანსებში, ეხლა ამის დრო არ არის, ზოგადად ვამბობ, როდესაც შენ აქ უკვე არ ახარ ისეთი, როგორიც უნდა იყო და ის არის შენზე უკეთეს, იმან წაიკითხა რა, შენ არ წაიკითხე. ეს მე ძალიან კარგად გავიგე, როდესაც ჩვენ 5-5 და 7-7 კაცი ხვდებოდით აფხაზებს, ხან გერმანიაში, ხან ავსტრიაში, რაღაცა წლის განმავლობაში ორჯერ, სამჯერ. გერმანელების და ინგლისელების მიერ მოწყობილ, ასე ვთქვათ, შეხვედრებზე. იქ დავინახე მე ეს ისა, იქ იყო ლაკობა, იქ იყო ტანია, იქ სერიოზული ხალხი მონაწილეობდა და იქ დავინახე ამათი რა ტკიოდა თამათ. მაგრამ მანამდე მე ნაკლებად ვიყავი ამ საქმეში ჩახედული, მაგრამ იმას მაინც ხვდებოდი, რომ როდესაც ცხინვალი ითხოვს რომ სასმელი წყალი ფეკალს შეერია და ფეკალს ნუ გვასმევთ. ამას ხო უნდა გაუწიო ანგარიში შემამოწონებულ. ფული არა გამოყავი სადღაც მოძებნე და გაუთხარე ეს ისა რა უნდა ეხლა ცხინვალი ერთი ორი მკაველი ის არის რა ქვია ტერიტორია ხო? საყოფაცხოვრებონია დაგზე აიღო ყველაფერი რა. ეხლა არ დაგავიწყდეს რომ უმაღლეს საბჭოს უზენაესი საბჭოს არა უმაღლეს საბჭოს პრეზიდიუმის თავმჯდომარეს მოადგილე იყო კაბულოვა თამარი ოსი, რომელთანაც მე მქონდა ძალიან ისეთ ნორმალური ურთიერთობა და მან მომიყვა ყველაფერი იმის გარდა რომ მე ცხინვალშიაც დავდიოდი ხომ? იმის გარდა რა სიტუაცია იყო, მან თავისი გულწრფელობით მითხრა ის რაც არის და რაც არ აკეთებს ცენტრი.
გესმის? აი ამაშია უბედურება, არ გააკეთა პრიმიტიული რაღაცა, ამ პრიმიტიულ საყოფაცხოვრებელს მოყვა სერიოზული, მოყვა მერე, მოყვა ადამიანი ხასი, მოყვა ათასი რაღაცა, მოყვა ისა, მერე მოყვა ის სისულელე, რაც არ უნდა გაკეთებულიყო, როდესაც ოსებმა თქვეს რომ ნუ გამოგზავნით აქ ხალხს და 90 ავტობუსი კაცი რომ გააგზავნეს აქედან და იქ რომ ატყდა მთელი ამბავი ამას გამოიწვევს შეხლა შემოხლას და არტყმას ცეც და არ დაუჯერა გამსახურდია გამსახურდია ხელისუფლებაში არიყო ხომ? არიყო. ესე იგი სპეციალურად ანუ ძიმე მემკვიდრეობა დარჩა. ძიმე მემკვიდრეობა. მაგრამ გამსახურდია გამსახურდიას დროს ესე იგი გამსახურდიამ დაავარა ისტორიკოსებს და რაღაცა და სპეციალური ჯგუფი წავიდა ამ დაიწყო ამ საკითხის შესწავლა და დადეს ბროშურა სადაც შავი თეთრზე ეწერა ჩვენ რას ვაკეთებდით ისტორიულად საიდან მოდის ეს ოსი რომ ოსი გუშინ არ ჩამოსულა აქადა ეს მეფუტებნე საუკუნიდან არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ესე იგი იქ მთელი რიგი საკითხები მძიმე მენშევიკების პერიოდში მოხდა, როდესაც მენშევიკებმა სისხლის ტბები დააყენეს იქ. და იგი ეტრაში ეცაქმე. ესე იგი ჩვენ ხშირად ვამბობთ რაღაცას იმაზე, მენშევიკები იყვნენ უსაზიზღრესი ადამიანები. უსაზიზღრესი. ის თელი სანამ გაიქცეოდნენ, ეს ხო მოხიკეს თელი საგანძური. 300 ტომარა დაიტანეს აქედან და იქიდან ის გადარჩა, რაც ჩამოიტანა აქ სტალინის უშვალო იმით, რა როგორ შეიძლება ახლა შენ თქვა, რომ ექთიმე თაყაიშვილმა, რომელსაც არ უნახია ეს განძი, ექთიმე არაუშვეს იმ გემზე, რითაც ეს წაიღეს ეს განძი, ფრანგულმა სამხედრო გემმა წაიღო ეს განძი ბათუმიდან. ექთიმე არაუშვეს გემზე, ჩავიდა ეს მარსელში და ჯერ იმ გემზე გაძარცვეს ვიღაც ერთი ნაძირალ ქართველი აღმოჩნდა რომელმაც ეს ტომრები გახსნა და რაღაც გაძარცვა მაგრამ ამის გარდა ეს მერე შეიტანეს მარსელში დააბინავეს და მერე იქიდან გამოქონდა და ჭამდნენ ამ ფულს აი ეს მამაცი ქართველები ამის თამომავალია სალომე ზურავიშვილი მომავალი პრეზიდენტი რომელიც აქ პატრიოტობაზე დებს თავს არავითარი პატრიოტი ეს არ არის ეს არის მე პირდაპირ ვამბობ, ეს არის შემოგდებული ჯაშუში, რომელიც დაღუპავს ამ ქვეყანას ისე როგორ დანარჩენებმა დაღუპეს იმაზე ვარეს. ეხლა მე რას გეტყვი ელემენტარულად, შემოგახა. მე მაინტერესებს ის. ხო, ეხლა თქვენ ესე იგი, როდესაც შენ ამბობ ესეთ სისულელეს, რომ და ეს იცის სულ ყველამე, ექთიმემ გადაარჩინა, არ უნახია ამას ეს განს. არ მიაკარა არავინ ექთიმე. ანა როგორ მიეგარებოდა კაცო ექთიმე იყო გარეთ სადღაც და ეს განძი იყო ჯერ მარსელში, მერე გადაიტანეს პარიზში და როდესაც საფრანგეთის ხელისუფლებამ ცნო საბჭოთა კავშირი დიპლომატიურად აი ამ მენშევიკებს უკან პანჩური და ეს შეტანილი იმაში რა ქვია ფინანსთა სამინისტროს საცავში საგანძურში აი ეს ჩვენი ასე ვთქვათ რაც გვაქვს ეგარი ხო ისტორიულად არა ეს ყველაფერი გახდა საფრანგეთის კუთვნილება ვინ მიაგარებდა ექთიმეს იმასთან ეს არის 33-დანი წლები და მოდის ფაშიზმი სტალინს რომელსაც ყავდა სპეციალურად ხალხი გამოყოფილი ამის საკურატოროდ რა ესე იგი დაჭირდა იმდენი რაღაცის თქმა დეგოლისთვის რომ დეგოლი დაეთანხმებინა ამ იმაზე რა ქვია დეგოლი დაეთანხმა დეგოლმა ვერ დაეთანხმა ფინანსთა მინისტრი ვერ დაეთანხმა მან თქვა არაო ესო საფრანგეთის კუთვნილებაო და დეგოლს მოუწია აი სტალინური მეთოდის გატარება რომ ეს განძი დაებრუნებინა ვინ გამოატანდა ექთიმეს ამ განს ან საზღვარზე როგორ წარმოუდგენია ამ ხალხს ექთიმე ამ ტომრებით საგანძურით როგორ გადმოკვეთს საზღვარს რას ეთქვის საფრანგეთს, რას ეთქვის იმას, რა ქვია, საბჭოთა კავშირის მესაზღვრეებს. აი ესეთ სიბრიყვეში ვცხოვრობთ, ხომ? ტყუილია ეს ყველაფერი, ხომ? შევქმნით რაღაც ზღაპარს და მე იმ ზღაპარს ვეთაყვანებით, გამოვცემ წიგნებს, ექთიმე გაიგაცია ყველაფერი. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მან გადაარჩინა. გადაგირჩინა იმან, ვისაც შენ ღელია და განზღარ, აგინებ და მიგაჩნია, რომ ის არის საზიზღარი ვიღაცა რა. არადა მან გადაგაჩინა შეოხერო შენ მან მოგცა
ესე იგი მრეწველობა, სოფლის მეურნეობა, სამგორი, ყველაფერი, ხო? არ ყოფი, მან მოგცა ავტოკეფალია ბოლოს და ბოლოს. აი დღეს რო უკრაინასთან დაკავშირებით არის ესეთი ამბავი, ხო? არ ეკადრება ეს ერს, როდესაც ერი ამას კადრულობს, ის არასდროს არ გასწორდება წელში. და მე ესეთი რამე მიდაკითხოთ, რომ აი თქვენ ძალიან და მე გეტახვით, რომ ძალიან არა შოშტრუდერული პოლიტიკა იყო ერნულ უმცირესობებთან. აბსოლუტურად, იგივე აფაზებთან, იგივე ოსებთან, ბახსოს სამწუხაროები განცხადებები, რომ აი გაუქმება. გაუქმება. არ იყო და ანუ თუ არავინ არ შეეწინააღმდეგა მაშინ რომ ეს რას გამოიწვევს, როგორც თქვენ ძანებთ, რომ ეს 91 100 ავტობუსის ჩასვლა გამოიწვევდა. ეს ყველაფერი იყო უზენაესი საბჭოს სესიის დროს. მანამდე ეს შეჯერდა პრეზიდიუმზე, არც ერთი მოწინააღმდეგე ამ საკითხს არ ყოლია. უზენაესი საბჭოს სესია ისე ჩატარდა და როდესაც ეს თქვა გამსახურდია, რომ აუქმებთ ამას, ესე იგი იყო ხარე ხანგრძლივი ოვაცი. მართალია მანამდეც ბევრი რაღაც მოხდა, მაგრამ ეს იყო დასკვნითი, ასე ვთქვა, ბოლო წერტილი და მსუკე დასმული ამ საკითხთან დაკავშირებით, რამაც ძალიან თავისი გავლენა იქონია აფხაზეთსაც სერიოზულად. იმის მაგივრად, რომ რაღაცა მოუფერებელი. რამაც სხვათაშორის ძალიან სერიოზული გავლენა იქონია აჭარაზეც. მე არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, მაგრამ აჭარაში იყო ახალი ჩასული იყო ასლან აბაშიძე. აჭარაში იყო დიდი გამოსვლები, როდესაც იმნაძემ ავტომატით რო შეუვარდა ასლანს, იმნაძემ და მისმა ერთმა კატეგორია ხალხისამ გამოაცხადეს, რომ აჭარის ავტონომია უნდა გავაუქმოთ და რა გვინდა აჭარის ავტონომია. იმნაძე დაიღუპა. იმნაძე მოკლა, მოკლეს იმ იმაში სროლის დროს. ესე იგი, როდესაც ეს ამბავი წავიდა უკვე ხალხში სერიოზულად რა, ესე იგი გამოვიდა აჭარის თითქმის მთელი მოსახლეობა და იყო ფაქტიურად რევოლუცია რა. და ასლანს მოუწია ძალიან სერიოზული ძალისხმევა ეს ხალხი უკან რომ დაებრუნებინა და ფიცის დადება, რომ არავითარ შემთხვევაში ავტონომიას არ გააუქმებდა. არა და როგორ შეიძლება ამ სიბრიყვის თქმა, შენ ვინ ხარ, როგორ აუქმებ? ეს არის საერთაშორისო ხელშეკრულება, კაცო, კარსის ხელშეკრულება, რომლის ხელმომწერი არის სომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველო, თურქეთი და დამსწრე არის რუსეთი, ხომ? ესე იგი ამ ხალხის ხელის მოწერაა, შენ ვინახარ და რას ლაპარაკობ და არ ცხენი ამას რომ ლაპარაკობ, კაცო. ხო უნდა დაუფიქრე რაღაცაზე, მაგრამ ეს არის გაუნათლებლობის ბრალი. დღესაც კი ლაპარაკობენ ამ სისულელებს. რა გონია რომ არ ლაპარაკობენ? დღესაც კი ლაპარაკობენ. ბატონო ჰამლეტ, მე ისეთი რამე მახსოვს, რომ როდესაც ზვიადმა დაუჭირა მხარი და ასან აბასიძემ და გამხდარიყო აჭარის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე. იქ პირველი არჩევნების დროს ვერ გავიდა. ვერ გავიდა. და მერე გავიდა. მერე გავიდა ძალის ჯარების. სერიოზული ჯარების შემდეგ. რა სიტუაცია იყო ავიდა. ნუ ახლა ასლანს ყავდა იქ მოწინააღმდეგები უდავოდ. როგორც მრგვალ მაგინაში მას ყავდა მოწინააღმდეგები თვითონ. ესე იგი მითუმეტეს საზოგადოებაშიც არისო მანდამაინც დადებითად გამშვალული აბაშიძეების მიმართ. დღესაც კი ზოგიერთი ისე აუგად მოიხსენიებს მემედ აბაშიძეს, ამ დროს მემედ აბაშიძე, ამ დროს მემედ აბაშიძე რომ არ ყოფილიყო, სხვას აბრალებენ, ვითომ აი ისინი უფრო დიდები იყვნენ, რომ არა და მემედი რომ არ ყოფილიყო, ის სერიოზული ტალღა ამ აჭარის გამუდირებისა, ასე ვთქვა, მართალია ის მეფის რუსეთმა და შემდეგ საბჭოთა რუსეთმა შეძლეს ამის მოპოვება და არა ქართულმა რა გონიერებამ და ჭკუამ. ეს ყველაფერი არ იქნებოდა მემედის გარეშე. ყველა საქმე შეიძლება შემსრულებელი და მემედი გამოდგა ისეთი კაცი, რომელმაც ეს მოახერხა, თორემ ეროვნულად განწყობილი. ეროვნულად განწყობილი, თორემ აჭარის შეკრება და რაღაცა იქ მეჯლისი იყო, პარლამენტი კი არ იყო, იქ იყო მეჯლისი. ხო, წარმოიგინეთ. ერთი კითხვა, ბოდიში ვიხდი, მე არ მინდა რომ ძალიან დაკავოთ. აი პუჩი რომ მოხდა რუსეთში, ეროვნული მოვლენები, აი მაშინ მოხდა დიდი განხეთქილება, როდესაც ამ პუჩის გენერლების ზეგავლენით
ეს ეროვნული გვარდია მე მკვეთანენ დიდაპირისპირებაზე გადავდივართ, როდესაც ეროვნული გვარდია დაუქვემდება რა საქართველოს პრეზიდენტმა, ზვიად გამსახურდიამ შინაგან ჯარებს. ამას მოყვა ძალიან დიდი ცნობილი მოვლენები. ესე იგი, თვითონ ეს პუტჩი იყო მოულოდნელი ცხადია. მანამდე ზვიადი იმყოფებოდა მოსკოვში. ამერიკის საელჩოში იყო მიღება და რაღაცა და იქ ესწრებოდა ამ მიღებას. ესე იგი, მას ჰქონდა ხოლმე სატელეფონო საუბარი გორბაჩოვთან, ბეჭედ. მე თვითონ ვარ ამის მომწრე და რაღაცა. მანამდე იყო ურთიერთობა ელცინთან. და შეხვედრა აზბეკში და ასე შემდეგ. საქმე ის არის, რომ თვითონ დამოკიდებულება ამ პუტჩისადმი არ ჰქონდა გამოკვეთილი ზვიაც. იმიტომ რომ რა იყო მოსალოდნელი, ამის გათვლა ძნელია. ესე იგი, იქნებოდა შემობრუნება ის, რაც იყო იქეთკენ, თუ სულ სხვანაირად განვითარდებოდა მოვლენები. ამას მამაზე ციერი ვერ გათვლიდა იმ პერიოდში, მით უმეტეს ისეთი ხალხი იყო გარეული ამ საქმეში და მით უმეტეს გორბაჩოვი ფაქტიურად ჩინაპატიმრობაში იყო, ხო? ეხლა ამას ვერ გამოთვლიდა, ვერ ზვიადი და ვერც ვერავი. ესე იგი, ამაში მე ზვიადს ვერ დავადანაშაულებ. მისი ასე ვთქვათ შეყოვნებული რეაქცია ამის მიმართ და მას ბოლომდე არ გამოუთქვამს თავის მოსაზრებას. რაშიაც მე უდაოდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ მის მიერ გამოთქმულ აზრს შეიძლება ძიმე დღეს ჩაეყენებინა. არა თვითონ ზვიადი, არამედ მთლიანად მთელი ქვეყანა. ამიტომ მან ამ პუტჩისტობის დროს საკმაოდ ისეთი გაწონასწორებული პოზიცია დაიკავა, რაც იყო სწორი. თუმცა ამაში ადანაშაულებდნენ. გასაგებია, მაგრამ იცით რა შეა საქმე, როდესაც შენ შეგიძლია ოპოზიციურად ვიღაცა დაანანაშო. იმიტომ რომ შენ პასუხისგებლობა არ გაქვს ქვეყანაზე. მაგრამ ზვიადი იყო პრეზიდენტი და მას ჰქონდა ეს პასუხისგებლობა ქვეყანაზე, ხო? და ის ვერავითარ შემთხვევაში ვერ უკარნახებდა თავის თავს ისეთი ნაბიჯი გადაედგა, რომელიც აშკარა კონფრონტაციას გამოიწვევდა რუსეთთან და რომელსაც შეიძლება ტრაგედია მოყოლოდა, ხო? უჩის გამარჯვების. მე მაგალითად ვიცი ზვიადის დამოკიდებულება სამპრედიის ამბავთან დაკავშირებით, ხო? დასაწყისში თითქოს ის რაღაცას იზიარებდა, მაგრამ ბოლოს ლაპარაკში, ხო, აი ესეთ საყველურო ლაპარაკში თუ შეიძლება ასე ითქვას, ის ხვდებოდა, რომ დიდი შეცდომა დაუშვეს. დიდი შეცდომა, რომ ამით თითქოს რუსეთის ეკონომიკა დააზარალეს და ასე შემდეგ, ის რომ ამბობს, რა ქვია, რაგვარია ეს დღევანდელი პარლამენტარი სამბრედიიდან. დიდიგური. ხო, დიდიგური. ესე იგი, და ერთი რამ, აი ამ ჯარის გაყოფა გამოყოფასთან დაკავშირებით, ეროვნული გვარდია, ეროვნული გვარდია სასაცილო დონეზე იყო, აი ეს ახლა არ არის, არ ჯარი იყო, არც არაფერი. საერთოდ ჯარზე ლაპარაკი ძნელი იყო, იმიტომ რომ აქ არ იყო ჩამოყალიბებული ეს სისტემა. ამას სისტემას უნდოდა ჩამოყალიბება, ხომ? არ მომხდარა ეს პროცესი. კი, ტიტოვანმა რაღაცა ვიღაცას კითხა, ვიღაცა და რაღაცა ვითომ, მაგრამ ეს არ იყო ის, რაც უნდა ყოფილიყო. და ამას დაერთო აი ის მძიმე შიდა, ასე ვთქვათ, დაპირისპირება, რაც მოხდა მრგვალ მაგიდაში და ამას მოყვა საერთოდ განხეთქილება და მერე ის რაც განვითარდა. და ახლა გადავიდეთ აი ბოლო უზენაესის საბჭოს მოღვაწეობის ბოლო პერიოდის სამყაროკო დაპირისპირება, სისხლის ზღვა რაც დაიწყო. ესე იგი, აქ უკვე მეკითხარით, რომ როდესაც გამსახურდია არჩეული იქნა პარლამენტის ანუ უზენაესი საბჭოს მიერ პრეზიდენტად, იგიდან უკვე წავიდა, ეს იყო მარტში, მარტამდე კარგად მიდიოდა ასე თუ ისე საკითხი, მაგრამ მერე მოხდა დაშორება, ესე იგი დისტანცირება თანამებრძოლებთან. დისტანცირება თანამებრძოლებთან არის ძალიან ძიმე დასატანი თანამებრძოლების. ეს თანამებრძოლები ჩანაცვლდა დაცვის მუშაკებით, შემთხვევითი ხალხით, ოჯახის წევრებით, მეუღლის მეგობრებით და ასე შემდეგ. ესე იგი, ამის ატანა ახლა ძალიან ძნელი გამოდგა საზოგადოებისთვის თავისთავად, მაგრამ თანამებრძოლე პარტიელებისთვის, ხო? ახლა შენ ამდენი თავი შეაკალი ამ ბრძოლას, ხო, და ვიღაცა მოდის დაცვის მუშაკი და
ის არ გიშვებს თვათ თავმჯდომარესთან, ანუ პრეზიდენტთან. ეს ძნელად დასატანია, ხო? და ვერ ხვდები პრეზიდენტთან, როცა არის აჯილი. ესე იგი, გაცილებით უფრო მძიმე სიტუაცია შეიქმნა უკვე საყოველთაო არჩევნების შემდეგ. როდესაც გამარჯვა გამსახურდიამ და მოუგო ადვილს. იქიდან დაწყებული ტარდებოდა ცხადია სხდომები. ტრადიციულად ისევ გამსახურდია ატარებდა ამ უზენაესი საბჭოს სხდომებს. ფაქტიურად მოწერების გარეშე. არა, ეს პარლამენტი არსებობდა, ხო, ეს პარლამენტი მუშაობდა, გამსახურდია იყო პრეზიდენტი, მაგრამ პრეზიდენტი ატარებდა ამ სხდომებს. ეს იმდენად ვერ მოხდა. ვერ მოხდა, ესე იგი გადასვლა საპრეზიდენტო სისტემაზე. ესე იგი გარეგნულად ჩვენ შევეც მე მაგალითად პირადად შევეცადე რომ გარეგნულად მაინც მოხდარიყო ეს. და ამიტომ მთელი მესამე სართული მინისტრ ყოფილი მინისტრ საბჭოს შენობის გვერდით სადაც იჯდა მინისტრ საბჭოს თავმჯდომარე აი ის მთელი მესამე სართული და დანარჩენი ეს დაუთმეთ პრეზიდენტს. თლიანად. ესე იგი პრეზიდენტის სამფლობელო გახდა ის. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს მისი იყო, გამსახურდია მაინც მოდიოდა აქ და აქ იყო. ერთი ორჯერ სტუმრები რომ მიიღო, იყო იქით გადასული, მეტი არაფერი. ესე იგი, რაც შეეხება დოკუმენტურად და ფუნქციონალურად ვერ მოხერხდა ამის გაყოფა. ესე იგი, მე ვთხოვე, რომ გაემიჯნა ეს ყველაფერი, გაუკეთე სტრუქტურა პრეზიდენტის, ესე იგი თავის დამლაგებლებიანად ყველა მთლიანად აპარატი, აპარატის უფროსი, აპარატის უფროსი მოამგილე და მთელი ეს ყველაფერი. ეს გაკეთდა ყველაფერი ქაღალზე. ხელიც მოეწერა და დარჩა ასე. ვერ განხორციელდა. ძალიან ტრაგიკულია და მე სამოქალაქო დაპირისპირება. მე ხა როდესაც იყო ასეთი მომენტებიც როდესაც ეს მიტინგები ხომ მიდიოდა, ხო, პერმანენტული მიტინგი, ამ მიტინგს ხელმძღვანელობდა გორიძე, ის ჩადიოდა ხოლმე რაღაცა, იტყოდა სიტყვას, იქით მიტინგი. აი, მაგალითად, მე გავახსენებ, საინფორმაციო მიტინგი ერქვა. კი, საინფორმაციო მიტინგი, კი. ესე იგი, აქ იყო კარვები დაცემული, იქით იმ სასტუმრო თვილისთან, იქიდანაც იყო მიტინგი, იქაც გამოდიოდნენ, აქაც იყო მიტინგები შეჯიბრი. ესე იგი ისე დაიძაბა სიტუაცია, რომ საკმარისი იყო პატარა რაღაცაც კი, რომ აფეთქებულიყო. და აფეთქდა კიდევაც, ვიღაცამ გაისროლა აქედან. შემთხვევა შეიძლება ეს სრულიად ისე იყო, რა ქვია, პროვოკაციული გასროლა. რასაც მოყვა, ის რაც მოყვა. და იყო ესე დღემდე ვიმკითხავ ამ კი, აი ის არის საშინელება. აი იყო ესეთი მომენტი, როდესაც სასტუმრო თბილისში დაბანაკებული სიგუა კიტოვანი და იოსელიანი მათ დაურეკეს ზვიადს და უთხრეს, რომ ზვიად გადადექი, დანიშნე არჩევნები, მაგრამ სანამ გადადგები, ესე იგი ყველანაირად ხელს შეგიწყობთ, რომ მიიღო მონაწილეობა ამ არჩევნებში და თუ გაიმარჯვებ, კი ბატონო, იყავი. ესე ის უცივი ვარი. არა. ზვიადმა თქვა რომ ამას მოვითათვირებ და ნახავ, დაპირდა, შეთანხმდა რომ მეორე დღეს დაერეკათ. ისევ მეორე დღეს დარეკა, სიგუამ და ამან უარი თქვა. იმიტომ რომ ვიღაცებმა უთხრეს რას ლაპარაკობ აქ ისი კიდე. და დიდი გამოსავალი თქო ისტორიაში და არავითარი გრევას ადგილი არ ექნებოდა, არავითარ მსგავს რაღაცას ადგილი არ ექნებოდა. არ მოხდებოდა საზოგადოების გახლეჩა, არ მოხდებოდა მორალური და ფიზიკური, როგორ გითხრა ეს, აი სერიოზული იარა არ ექნებოდა ამ ქვეყანას. ის რაც იქ მოხდა, ეს დაპირისპირება ძმათა შორის, რომელსაც შემდეგ მოყვა შევარდნაძის მიერ წამოწყებული ეს სისულელე აფხაზეთის დაპყრობის თვის, ხომ? ესე იგი ამ ორმა ერთმანეთს მიყოლებულმა ამბავმა საერთოდ მოსპო ქვეყანა რა. საერთოდ მოსპო მიწასთან გაასო. და ძალიან სამწუხაროა. ბატონო ჰამლეტ ძალიან საინტერესო საკითხი ბოლოს კი ვიდეო და ესეთ შეკითხვას ფაქტურად საბოლოო. აი თქვენი აზრით ყველაფერი ამის კათალიზირებით ხარ რა თქმა უნდა ძალიან და მოგვიღები. თქვენი აზრით რა პოლიტიკური და სამართლებრივი მეკვიდრეობა დატოვა
აი პირველმა პარლამენტმა საქართველოს უკვე დამოუკიდებელ გასახდენის შემდეგ უზენაესმა საბჭომ როგორ შეაფასეთ? ესე იგი, მე შემიძლია გითხრა გულწრფელად. ეს ბევრს არ მოეწონება, მით უმეტეს იმათ, ვინც იყვნენ პარლამენტში. საზოგადოებაში დატოვა უაღრესად ნეგატიური განწყობა. მე ქალაქში ეძავდიოდი, მეზობლებსაც უსმენდი, ჰქონდა 1000 ვიღაცასთან შეხვედრა და ასე შემდეგ და მინდა გითხრათ, რომ მეც კი როგორც მათთან მომუშავეს, ზიზღით მიყურებდი. ესე იგი, ყველაფერი გაკეთდა იმისათვის, რომ და გააკეთა ეს უპირველეს ყოვლისა თავისი დაუფიქრებელი, მე ვიტყოდი, მოქმედებით პატივცემულმა ზვიადმა. კი ის ჩამოაგდეს, დაამხეს, არალეგიტიმური იყო ეს ყველაფერი და რაღაცა დაესრულა. ხო, მაგრამ მას შეეძლო სხვა ნაბიჯის გადატანა. ქვეყნისთვის მას ეს ნაბიჯი უნდა გადაედგა. არ იყო საჭირო დაპირისპირება, ვინაიდან ეს დაპირისპირება ცუდად შეიძლება დამთავრებულიყო. ეხლა ამის გათვლა ნებისმიერ შეეძლო და მით უმეტეს ისეთ განათლებულ პიროვნებას, როგორიც იყო პატივცემული ზვიადი. ეხლა რაშია იცით საქმე, როდესაც ასეთი ქვეყანა სასწორზეა დადებული, შეიძლება შენ ვერ გრძნობ ამას, რომ ქვეყანა სასწორზეა დადებული, მაგრამ ეს ასე იყო. ეხლა წარმოიდგინეთ, როგორი დამოკიდებულება უნდა ყოფილიყო ქვეყნის პირველი პირისადმი, როდესაც 6 იანვარს ის გავიდა თბილისიდან და 6 იანვარს მე ორი კაცით შევედი ამ შენობაში, ძლივ შემიშვეს, არ მიშვებდნენ შე. შევედი ამ შენობაში, ამ დანგრეულში, დამწვარში, საშინელი, მე ესეთი არაფერი არ მინახია. ალბათ 10-ჯერ უფრო ცუდ დღეში იყო აი ეს პარლამენტის შენობა, ვიდრე რეიხსტაგი მეორე მსოფლიო ომის დასასრულს. ისეთი სიტუაცია იყო. არ იყო არცერთი ფანჯარა, არცერთი კარები, არცერთი ჩარჩო, არცერთი ერთი სკამი არ იყო გადარჩენილი. ესე იგი, ეს ჭაღები დახსნილი დაპარული. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ხალხი გადადიოდა, ზარცვავდა, იპარავდა ყველაფერს და ესე იგი, მთელი ეს დოკუმენტაცია რაც იყო, ხომ? იატაკზე დაღრილი, მასთან ერთად ხელკუმბარები, ტყვიები, და ასე შემდეგ და აი იქ იმ დროს მე დავინიშნე სალიკვიდაციო კომისიის თავმჯდომარედ და აი იმის რა ქვია პრეზიდენტის აპარატის და ასე შემდეგ სალიკვიდაციო და პრეზიდენტის საერთო სამსახურის, რომელიც ქაღალდზე იყო და ფაქტიურად არ იყო და ამასთანავე ყველა თუ შეიძლება ასე ითქვას კომენდანტი, რომელიც უკვე იყო მიწასთან გასწორებული. მაგრამ ეს იყო საფუძველი იმისა, რომ მე ანგარიშწორება გამეკეთებინა ყოფილ დეპუტატებთან. უკვე ყოფილი. ესე იგი, ესენი მოდიოდნენ რაღაცა და დღესაც კი ლაძღავენ და მაგინებენ, რატომ მივეცი ამათ ხელფასები? რატომ მივეცი? იმიტომ რომ მე არ უნდა გამეცა ეს ხელფასები. არ უნდა, აბა რა, რა მექნა? ეს გამოტანილი იყო, ვერ მოასწარეთ ამ ხელფასების დარიგება და იყო სეიფში. რა უნდა მექნა? საფშენ უნდა წამეღო? ალბათ ასეც მოიქცეოდნენ ბევრი. მაგრამ მე დაუძახე ამათ და ესენი გაოცებულიყვნენ ამ იმის ყველას მეეცი ხელფასი. აბა ნახეთ რა ამბავი ახდა ამაზე, რომ რატომ მიეცით? ეს არის არაკანონიერი, ჩვენ არ გვინდა ამ იმის რა ქვია პუჩისტების მიერ მოცემული. არ იყო ეს პუჩისტების მიერ მოცემული. სერიოზულად დაისვა საკითხი შენობის დანგრევის თაობაზე. ამას სვამდა ყარყარაშვილი, ამას გამდა ქუთათელაძე, ისინი იყვნენ ღმერთები მაშინ, ხო? ეს საკითხი სერიოზულად, სერიოზული გამხილვის თემა იყო უკვე დროებითი მთავრობის სხდომაზე, რომელიც იგუამ ჩაატარა. და რომ არა თქვენი, ასე ვთქვათ, მონა მორჩილი, ეს შენობა აღარ იქნებოდა. დანგრევით მას ვერ დაანგრევდნენ, მაგრამ ოთარ ლითანიშვილის წინადადება იყო ასეთი. შევარმაზე არ იყო ჯერ ჩამოსული. ოთარ ლითანიშვილის წინადადება იყო ასეთი, რომ ეს შენობა გადასცემოდა ბიზნეს. ეს ეხლა ის რო შეუშვეს რა ქვია იმას სააკაშვილმა რო შეუშვა ვიღაცა და რაგვარი იყო ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ და რომ მოთხარა მთელი ისა, ეს ისტორია გაცილებით ადრინდელია. ოთარ ლითანიშვილთან სიგუ ატარებდა სხდომას, ესრებოდა ყველა იქუთ რა ქვია ქვილითაია, კიტოვანი, მთელი ეს დროებითი მინისტრები რა ამ პუჩის შემდეგ გამსახურდია, გაგდებულია.
მე დამიძახეს რატო? იმიტომ რომ დაფუძნდა იმ დღეებში აკადემიის შენობაში ქარტია 91 თუ რაღაც. და ამ სხდომას ესრებოდა ჯამა. და თედომ თქვა რომ ერთი ორი სიტყვა მეთქვა, გამოედია თქვი აი მე გილოცავთ ამას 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 ძალიან კარგია ყველაფერი მისაუზია, მაგრამ სადაპირებთ თქვენი პოლიტიკური მოღვაწეობის გაგრძელებას. ის შენობა, ჯერ ერთი შენობა არ არის უკვე. და მე მეორეც აქ გადაწყვეტილი აქვს, საბატონო აღარ წერია გაზეთში, გადაწყვეტილი აქვს ამ შენობის ან დანგრევა, ან და ელემენტარულად გადაკეთება ბიზნეს ცენტრად. ეს მოისმინა ჯაბამ და ჯაბამ მითხრა, ალა მოდი ერთი მოდი აქა, რას ამბობენ? ამას ამბობენ მე უთხარი. კარგი, კარგი, ნახოთ, აბა დაგირეკავენ და წავიდა ესა და ვიღაცა მაშინ ტელეფონები არ დამწვარი იყო სულ ყველაფერი და რაღაცა და ვიღაცა გამომიგზავნა სიგუამ ხვალ ვაპირებთ ამის ჩატარებას ამ შენობასთან დაკავშირებით და საერთოდ ამის რესტავრაციასთან რაც დაინგრა და ამიტომ უნდა დაესწრო თხოვე გოგი ანდრონიკაშვილს და ცუხიშვილი იყო არქიტექტორი რომელმაც შემდეგ გააგრძელა აი ეს მივედით ამ იმაზე სხდომაზე სხდომაზე მოიტანეს უკვე პლანშეტები შემოკა დახატული ყველაფერი რა უნდა იყოს ეს შენობა ვისი უნდა იყოს დაიჭირა სიტყვა ლითანიშვილმა რომელმაც თქვა რომ ეს შენობა აღარ დაინგრევა ასე გადავწყვეტე ჩვენ ოღონდა ეს შენობა გადაკეთდება ბიზნეს ცენტრად ჩვენი აზრით რუსთაველის პროსპექტზე არ უნდა იყოს არც ერთი სახელმწიფო დაწესებულება პარლამენტის შენობა უნდა იყოს თბილისის ზღვაზე იმიტომ რომ თუ კი იქნება მსგავსი დაპირისპირება ქალაქის ცენტრი არ იქნება და იქ თავში იხალონ ესე იგი ამას მოყვა ჩემი გამოსვლა კიდე მე სიგუასთან ნორმალური ურთიერთობა მქონდა და რაღაცა და აბა რაღაცაში ამ დროს მერია ამ დროს მერია და ეს გადაწყვეტილი აქვს უკვე რა ამის ისა რა ქვია იმიტომ რომ იქ არის ჩასაფრებული ამ მერია ვიღაც ქარსელაძე ვიღაც ბანდიტები რომელსაც უნდა ამ შენობის ისა და მთელი ამბავია რა სიგუა მეუბნება რომ აი რა სიტყვის ამლეტიო ესე იგი ერთადერთი კაცი დამცველი ამ შენობის არ გამოჩნდა არავინ, მიუხედავად ჩემი ხვეწნამუდარისა, რომ წამომყოლა, არ წამომყოლა რა. და ერთადერთმა კაცმა კბილებით გავიტანა ესა რა. და მხარი დამიჭირა იმა, რა ქვია, არ, რა ქვია იმას, ანდრონიკაშვილმა გოგი, რომელმაც თქვა, რა შევით ხალხნოვაც. ეს შენობა არის უნიკალური. 13 ოფისის შენობებს შორის ყველაზე გამორჩეულია საბჭოთა კავშირის, ხო? ეს არ არის გათვლილი ბიზნეს ცენტრზეო. კარგი, მას მე დავსვი ასეთი კითხვა. ბატონო თენგიზ, რას აპირებთ? აპირებთ თუ არა არჩევნების დანიშნვას? უნდა დაინიშნოს ახალი არჩევნები. კი ვაპირებთო. როდის აპირებთ? მე ვთქარი ამ არჩევნების დანიშნვას. ჩვენ ვაპირებთ ამ არჩევნების დანიშნვას შემოდგომითო. ძალიან კარგი, თუ კი აპირებთ ამ არჩევნების დანიშნვას. მე აქ ვარ უბრალოდ ამ შენობას და საერთოდ როგორ ჩანს უზენაეს საბჭოს არ ყავს არნავი დამცველი აქ ჩემს მეტ ამიტომ მე თავს ვალდებულად ვთვლი ითხრათ ის რაც მე მაწუხებს ის რომ აქ იყო ლაპარაკი ამ შენობის დანგრევაზე იმიტომ რომ ეს შენობა არის სატანის ბუდე ეხლა მე ამას რატო გეუბნები თქვენ შეკითხვაზე როგორი განწყობა იყო მე აი ეს განწყობა იყო უზენაესი საბჭოს მიმართ გამსახურდია ეს არის სატანა ეს ახლა შეიცვალა ვითარება თორე იყო ასეთი წლების განმავლობაში ესე იგი ამას მოყვა შემდეგ ასეთი რამ დაუშვათ თქვენ ჩაატარეთ არჩევნები აირჩიეთ პარლამენტი საწავა ეს პარლამენტი და სად უნდა იმუშაოს ამ პარლამენტი ოთარ ლითანიშვილი მეუბნება შენონ უწუხარო იმელი შენობაში იმელი რა რუსთაველის პროსპექტზე არ ადგას მეთქი აბა სად არის დროებით იქნება რუსთაველის პროსპექტზე, ნაწილი დომსვიაზის შენობაში, სანამ ჩვენ ავაშენებთ ახალ შენობას თბილისის ზღვაზე. თქვენ ააშენებთ, მე უთხარი, პარლამენტს თქვენ ააშენებთ, ამ შენობას გერმანელები აშენებდნენ აქ წლების განმავლობაში და ძლივს როგორც იქნა, ეხლა ამ შენობას მე არ ვიცი თქვენ რას იზამთ და როგორ იზამთ, ჩემი თხოვნა ბატონ თენგიზის მიმართ. თავი შეიკავეთ გადაწყვეტილების მიღებისაგან. არავის არ გადავცეთ ეს შენობა. დავტოვოთ ისე როგორც არის, მაგრამ გთხოვთ ერთ რამეს. შენობას არა აქვს სახურავი,
ვაჟამ ჩამოაგდო ამორალის კასრი, ააფეთქა ისა და არის გადახსნილი. მოდის თოვლი და წვიმა. აწვიმს და ამ, რა ქვია, ათოვს ამ შენობას. მოდით, დავიწყოთ ამ შენობის აღდგენა. აღდგენითი სამუშაოები მართალია ძნელია, მაგრამ დავიწყოთ ამის კეთება. ამასობაში აირჩევა პარლამენტი და თუ კი ის პარლამენტი გადაწყვეტს თბილისის ზვაზე ყოფნას, მაშინ წაიღეთ ეს შენობა და მაშინ იყოს ეს თქვენი. მანამდე კი აღმადგინოთ. და თენგიზმა დაურეკა იმ იმას, რა ქვია, ზაკოს და რაღაცა, მოიტანეს უზარმაზარი პრეზენტი, გადააფარეს ამ შენობას, მერე გამოყვეს რაღაც თანხა, ლურსმანი არ იყო, მინა არ იყო, ფანჯარა არ იყო, ცელოფანი ჰქონდა გაჭიმული, რა. შვიდი კაცი წარმოიდგინე, წყალი არ იყო, თოვლი მოვიდა და თოვლს ვაგროვებდით, ყრიდით კასრში, ღია ცეცხლი ჰქონდა შვაეზოში და ვადუღებდით ამით, ამ წყალს და ეს დავლაგებლები და რაღაცა რეცხავდნენ და წმენდნენ ამ დანგრეულ შენობას. სილა, მეშოკები, რაღაცეები, ხელის ყუმბარები, ათასი უბედურობა რა. და ეს მაშინ ჩემოკახა, როდესაც 4 თვის განმავლობაში მიდიოდა რემონტი და ომამდე გაქათქათებული მთელი დიდი ეს უზარმაზარი შენობა უკან წინ ყველაფერი მზად იყო. ტელევიზია მოვიდა, ერმაკოვი და წიგელაშვილი ნანა. ხოდა იმათმა იცოდნენ ახლა ამის ისტორია და რაღაცა და ასე შემდეგ. და ერთამის ერთი შეკითხვა გვაქვს ასეთიო რა. შეძლებ თუ არა ამის აღდგენას? ისე როგორც თქვენ ეს გააკეთეთ სამი თვის წინათ. ესე იგი, არ ვიცი უთხარი რა ვქნა. აბა მე დავიწყებ ამ მუშაობას და უკვე ვთხოვე და დამეხმარება მინისტრ საბჭო და ასე შემდეგ. და ვნახოთ რა გამოვა. კახა, მინდა გითხრა, რომ როდესაც გაიხსნა სესია, ხომ წინა ნაწილი თავის კოლონებით, რაღაცებით აღდგენილი იყო. აი ეს გამოგლეჯილი კოლონები, ოთახები, რაღაცა და კოლოსალური შრომა იყო გაწეული. კოლოსალური, წარმოიდგინე, არა მარტო ჩვენი მხრიდან, მუშების მხრიდან, რაღაცა, როდესაც არაფერი არ იყო. არაფერი. არა მარტო ეს შენობა აღვადგინეთ. აღვადგინეთ დოკუმენტაცია, ხალხი რომ ფეხით დადიოდა ზე. დავაბეჭდინეთ უქაღალდობის დროს. ესე იგი, სხდომებს ისე ვატარებდით ინელი შენობაში, ეს დანგრეული იყო, ხომ? ისე ვატარებდით და დაიწყეს აქ ამ ნაძირალება სიარული. მათ შორის ირაკლი ანდრეაძემაც და შევარდაძემ მოითხოვა არჩევნების შემდეგ ჩემი თავი. ჭიპაშვილი მოიყვანეთ. ირაკლი ანდრეაძე, რომელიც ყოველ მეორე დღეს დარბოდა ჩვენთან რა, ამ დანგრეულ შენობაში და ეძებდა თავისთვის ადგილებს, დათრევა უნდოდა. ირაკლი ანდრეაძემ უთხრა, რომ არ ვიციო, სად გაქრა ეს კაციო, წარმოდგენა რა მაქვს. ცოცხალიაო? არ ვიცით ბატონო, ცოცხალიაო თუ არა. წარმოგიდგენე, ფაიზახ ტყუილს ეუბნება კაცი, კაცო. გუშინ იყო ჩემთან. არ ვიციო მეო, წადდა მომიყვანეთ. და დამირეკა, მე ცისანა. ირაკლი ვერ მოაბა ამას თავი, არ მოაბა. ცისანა დამირეკა, თედო ნინიძესო შენთან დალაპარაკებო. დამირაპარაკა თედომ. და თედომ მითხრა, რომ ძალიან თო, ვაშკაცურათო, მოდიო რა ერთი დავილაპარაკოთო რა. მივედი და მითხრა, ბატონ ედუარდს უნდაო შენთან შეხვედრაო. ავიდეთო ზევითო და ამედი ზევით, ამან კი ამიღო კარი, არა შეგით აღარ შემოყვა. და ედუარდი ზის მაგიდასთან, არის 11 საათი. წამოხტა, გამოქანდა, ჩამომართვა ხელი, არაზოს ასეთი ის არ გაუკეთებია ჟესტი და რაღაცა. დამსვა და მითხრა, რომ ვაშკაცურათო რა. მინდა ახალი კანონი, ახალი ასე ვთქვათ, დედა კანონი, არა კონსტიტუცია. მე ვიციო რომ შენ გააკეთეო ეს გამსახურდიას დროსო. ის არ მინდაო, იმიტომ რომ ის გამსახურდიას იყო. მინდა რომ სამ ვარიანტად გააკეთო. შენ, თედომ და ვინც გინდა აიყვანე. პირველ სართულზე გამოგიყოთ, რამდენი ოთახიც გინდა იმდენს, ეს იმელზეა ლაპარაკი. და ხვალვე შეუდექი ამას 20 დღეში უნდა მქონდეს ეს ყველაფერი. მე, ირაკლი ჩიქოვანი, თედო ნინიძე, ნუნუ კაკულია, რომელიც იყო რედაქტორი, დავჯექით და სამი ვარიანტი გავაკეთე. ყოველი მუშაობის შემდეგ თედო ადიოდა მასთან და უთანხმებდა ამ საკითხს. შევარდნაძე იწვევდა ამ ოპოზიციას
იყო განხილვა მთელი ამბავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და როგორც იქნა მოგჩით ეს ამბავი, თუმცა პირველი დატაკება ჩემსა და შევარდნაძის შორის მოხდა აი ამ ერთ-ერთი უკვე პირადი განხილვის დროს. როდესაც შევარდნაძემ თქვა, რომ მე მინდა რომ აქ იყოს პარლამენტის სპიკერი. სპიკერი თქვენ ხართ მე. ბატონო ედუარდ, მეო თავმჯდომარე ვარო. პარლამენტის თავმჯდომარე არის იგივე სპიკერი. მეო ხალხმა ასე ამირჩიეო. აი ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა, რაც არის დაშვებული. სახელმწიფოს მეთაური პარლამენტის. არა, სახელმწიფოს მეთაური ეს ჩვენი შემოღებულია უკვე. ხო. არა. არა, არა. ეს არის არჩეული პარლამენტის თავმჯდომარე, პარლამენტის კი არა, უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე. ჯერ არა აქვს ის დამატება სახელმწიფოს მეთაური. ეს ამბობს, რომ მე ვარ თავმჯდომარე. სპიკერი აქ უნდა იყოს. მე ვეუბნები, რომ სპიკერი არის თავმჯდომარე იგივე. აქ სიტყვა, მეტი არაფერი. მე ხო ხალხმა აღირჩიაო? კი ბატონო, თქვენ რომ ხალხმა აღირჩიათ, ეს იყო საპარლამენტო ისტორიაში უდიდესი შეცდომა. არ გეწყინოთ, მაგრამ ასეა. პარლამენტის თავმჯდომარეს ხალხი არ ირჩევს. ამით თქვენ პარლამენტის ხდება დისკრედიტაცია, დაყოდვა. ამას ეს გაციტულდა, როგორც იცოდა ხოლმე, გაციტულდა, მოკლედ მე გავხდი პირველი მდერე ამისა. ესე იგი ამას უკვე განაწილებული ჰქონდა თავის ტვინში. პარლამენტის სპიკერი უნდა ყოფილიყო გოგუაძე, მოადგილე უნდა ყოფილიყო რჩეულიშვილი, მეორე მოადგილე უნდა ყოფილიყო რუსიკო ბერიძე. ესე იგი მოხდა ასეც. ეს კანონის გავაკეთეთ, ეს ყველაფერი და პირველ სხდომაზე უნდა მოხდეს ის, რაც მას უნდა. ანუ უნდა გახდეს სახელმწიფოს მეთაური. ეს ტერმინი ჩვენ შემოღებულია. სახელმწიფოს მეთაური პარლამენტის თავმჯდომარე. ესე იგი, ამით ეს არის აბსურდი საერთოდ. ეს არ მოიგინე ასეთი რაღაცა. კაცი აღმასრულებელიც, კანონმდებელიც ერთი ადამიანის ხელში. რასაც მე არ ვეთანხმებოდი, მაგრამ ძალა აღმარცხნავს. დამთავრდა ეს ჩვენი ამბავი იმით, რომ ეს მოხდა მაინც და წლის ბოლოს უკან გამოშვება, ასე ვთქვათ. მაგრამ მე მაინც გახდა. მადლობა, ასე ვთქვათ, იმისთვის და ამით ვამთავრებთ. უკვე დევნილობაში უზენაესი საბეკო გახსოვთ გროზნოს პერიოდი და ვთქვათ თუ ტრაგიკულ მოვლენებს. თუ გაქვთ რამე ცნობა აი დევნილობაში რას მოაწეოდა? ეს ნაკლებად არის ცნობა. დევნილობაში ეს იყო ხსნომებიც კი მართებოდა თუ გახსოვთ გროზნოში. გროზნოში რაში ეს საქმე? ეხლა დევნილობაში ზვიადი ჯერ წავიდა სომხეთში. ხო, იქ ცოტა ხანი იყო. ცოტა ხანი იყო, როგორ ჩანს იქ სომხებმა დიდი ჟივილხივილით მაინც არ მიიღეს. მე ესე იგი იძულებული იყო წასულიყო გროზნოში. გროზნოში მას დუდაევთან ჰქონდა საკმაოდ ნორმალური ურთიერთობა, ცხოვრობდა გროზნოში. იქ ვითომ ესენი სხდომებს ატარებდა, ნაწილი აქ იყო, ნაწილი იქ იყო და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ისინი ლეგიტიმურად თავს დღესაც თვლიან, რაც არის მე ვიტყოდი საკმაოდ საიჭო რაღაცა, იმიტომ რომ იმის შემდეგ ჩატარდა არჩევნებიც, ყველაფერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე ლაპარაკი ზედმეტია დღეს. თუნდაც მაშინ, იმიტომ რომ შენ დაკარი ფეხი და წახვიდი და საერთოდ ფეხზე დაიგიდე რა სამწუხაროდ. ესე იგი იყო მთელი რიგი გამოხდომები მათი მხრიდან, იყო რაღაცა. მერე იყო ესეთი მომენტი, როდესაც თითქოს მას ვიღაც ბევრი უჭერდა მხარს და ჩამოვიდა კიდევაც დასავლეთ საქართველოში და სხვათა შორის ბევრი ადამიანი შეიკრიბა მის ირგვლივ. ძალიან ბევრი. აი იმ დროს შევარდნაძემ თავისი ესეთი ომაღიანი სიტყვა თქვა ბალტინის დახმარებით, როდესაც მან დახმარებას სთხოვა ბალტინს და ბალტინმა ამ შეკრებილ ხალხს დაბალ სიმაღლეზე გადაატარა ორჯერ თვითფრინავი და ამ თვითფრინავმა ისეთი თავზარი გამოიწვია იმ ხალხში, რომ მერე ისინი ქუჩაში აღარ გამოსულან და აქედან დაიწყო უკვე გამსახურდიას, ასე ვთქვათ, მსვლელობა ფეხით ჩეჩნეთისკენ.
რომელიც დასრულდა ცხადია ტრაგედიით და ყველამ ასე ვთქვათ გასცა, ყველამ როგორ გითხრათ ახლა უღალატა თუ შეიძლება ასე ვთქვათ რამდენიმე კაცის გარდა და ასე დასრულდა ეს ისტორია. მე ვიტყოდი რომ გამსახურდია შეეძლო ცხადია გაეზიარებინა ოპოზიციის წინადადება, გადამდგარიყო, დაენიშნა არჩევნები, ჩაეტარებინათ ეს არჩევნები და სრული შესაძლებლობა არ რომ ასე თუ ისე თუ არ მოიგებდა, ну, болоза болос парламенти севри майнд гахтебота, хом. Да амасац ро шевешват. Да беру зомиери гадасла мохте. Зомиери гадасла мохтебода, ар мохтебода, вткват Шеварднадзис მე ვერ გეტყვით ახლა როგორ ჩამოვიდოდა თუ არა იმ ჟამად შევარდნაძე. ამათ აი ამ გადაწყვეტილებაში გარკვეულ წილად გარკვეული როლი თავისი იატაქვეშური იმოქმედა ამ ინტელიგენციამაც რა. რაღაცნაირად მოხდა ხმის მიწვდენა, რომ მას უარი ეთქვა ამის. იმიტომ რომ უარის თქმის შემთხვევაში უკვე შანსი უშვებოდა შევარდნაძეს რომ დაბრუნებულიყო. ესეც იყო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ჰამლეტ.